მშვიდობისა 18 ოქტომბრის საქმიან დილას ვიწყებთ Pirveliზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად პარასკევ დღეს და მემზადებით საინტერესო უქმეებისათვის. 2019 წლის ბიუჯეტში ცვლილებების პროექტი პარლამენტმა დაამტკიცა. სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსულობების მოცულობა იზრდება 92 მილიონ 800.000 ლარით და 12 მილიარდ 965 მილიონ 500.000 ლარს შეადგენს, ხოლო გადასახადები 223 მილიონ 100.000 ლარით იკლებს და 13 მილიარდ 313 მილიონი ლარს მიაღწევს. გაგრძელდება თუ არა ინტერნეტიზაცია 2020 წლიდან? ამ კითხვაზე საპასუხოდ ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ მუშაობა პროექტის განახლებაზე მიმდინარეობს და ნათია თურნავას განცხადებითვე ფონდ ქართულს არასდროს უთქვამს თუ არა ინტერნეტიზაციის პროექტზე და ყოველთვის გამოხატავდა და გამოხატავს მზადყოფნას მიიღოს მონაწილეობა ისეთ პროექტებში, სადაც მთავრობას სჭირდება დახმარება და კერძო ბიზნესის ინტერესი დაბალია. მიხედეთ საქმეს, ასეთია ნათია თურნავას სახელით მთავრობისგან გაგზავნილი ანაკლის კონსორციუმისათვის გზავნილი, რომელსაც საჯარო კერძო პარტნიორობის მეორე მხარე ვალდებულების შესრულებას წლის ბოლომდე აცდის. მთავრობა ადასტურებს, რომ აბასთუმნის თავზე ფრენა იკრძალება, ასაფრენი ზონა 8 კილომეტრიანია. ეკონომიკის მინისტრის განმარტებით საჰაერო ადმინისტრაცია დათანხმდა აბასთუმნის ობსერვატორიის თხოვნას და გადაწყვეტილება ამ თემაზე მიღებულია. ბათუმში ელექტროავტობუსების შესაძლოა 2020 წლის აპრილში გამოჩნდეს. ავტობუსების ფერის შესარჩევად ბათუმი ავტოტრანსპორტი გამოკითხვის ჩატარებას აანონსებს. ჯერ არც ის არის გადაწყვეტილი, რომელ ხაზზე იმოძრავებენ ახალი ავტობუსები, რომელთა სიგრძეც წინასწარი ინფორმაციით 10 მეტრამდე უნდა იყოს. გურის დაცულ ტერიტორიებში ბახმაროსა და გომის მთის მიმდებარე არეალიც მოხვდება. კვლევები გურიაში წელს უნდა დაიწყოს და ის 2020 წლამდე გაგრძელდება. სიღნაღის მუნიციპალიტეტში ბოდბის წმინდა ნინოს დედათა მონასტერთან ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა მიმდინარეობს. პროექტს ევროპის საინვესტიციო ბანკი 1,8 მილიონი ლარით აფინანსებს. ქვემო სიმონეთის თერმულ მინერალური წყლის საბადოზე ლიცენზია გაიცემა. წიაღის ეროვნული სააგენტო ამ დროისთვის საბადოთი დაინტერესებული პოტენციური მოპოვებლებისაგან საინვესტიციო წინადადებას ელოდება. კულტურის განვითარების ფონდს გრანტების გაცემის უფლება ოფიციალურად მიენიჭა. Made in Georgia ევროკავშირისა და FAO-ს მხარდაჭერით ადგილობრივი ფერმერის მოყვანილი ტკბილი სიმინდი უკვე გაყიდვაშია ქსელურ მაღაზიებში. აეროპორტში მგზავრებს ბენე ექსკლუზივის ტაქსები მოემსახურება ახალი ჰიბრიდული ელექტრომანქანებით. ფასი კი 30-დან 40 ლარამდე იქნება. ლონდონმა და ბრიუსელმა ბრექსიტზე ახალ შეთანხმებას მიაღწიეს. ევროკომისიის პრეზიდენტმა ჟან-კლოდ იუნკერმა ტვიტერზე დაწერა, რომ სადაც სურვილია, იქ არის შეთანხმებაც. ამ ინფორმაციას ადასტურებს ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრიც. თურქეთის მიერ სირიაში განხორციელებული სამხედრო შეტევის შემდეგ თურქი მეწარმეები მათი ქვეყნის ეკონომიკისათვის მოსაოდნელ საფრთხეებზე საუბრობენ. დილა მშვიდობისა, პარასკევის საქმიან დილას ვიწყებთ და ამ სამუშაო კვირის მიწურულს, რომელიც საკმაოდ დატვირთული და აქტიური გამოდგა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყურადღება არც სამეზობლოსთვის მოგვიკვლია, მიუხედავად იმისა, რომ ცხელი თემები შინაურობაშიც არც ერთ ეტაპზე გვაგდა. და მაინც თურქეთის სამხედრო აქტიურობის ფონზე, რომელიც როგორც აღმოჩნდა, მრავალჯერადი გაფრთხილებისა თუ მოწოდებების შემდეგ კიდევ უფრო ეშხში შევიდა, ბესენ ამჩაოძის Forbes-ისთვის მომზადებული მასალა დღევანდელ საქმიან ეთერში აუცილებლად უნდა გაგიზიაროთ და კიდევ ერთხელ შეგვიძლია ამის შემდეგ ვფიქრდეთ, რა საფრთხეები არის საქართველოსთვის მეზობელი ქვეყნების ეკონომიკის პრობლემების შექმნის პარალელურად. საქართველოს ეკონომიკური პრობლემები თუ ოპტიმისტურ ოპოზიციურ პარტიებს ვერ ბრალდება, შემდეგი რიგში საგარეო ფაქტორებია, განსაკუთრებით ჩვენი მეზობელი ქვეყნების ეკონომიკაში მიმდინარე მოვლენები. ასე იწყება ბესოს მიმოხილვა და ვიდრე ცალკეული მეზობელი ქვეყნის ძირითად ეკონომიკურ პარამეტრებს ჩავხედავთ, იქვე განმარტებულია, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი ჩვენთვის. ჩვენი მეზობელი ქვეყნების დადებითი დინამიკა საქართველოს ეკონომიკის განვითარებას ხელს უწყობს. ამის მიზეზი ის არის, რომ საქართველოს საკმაოდ ღია ეკონომიკა აქვს და მათ შორის მეზობელ ქვეყნებთან მნიშვნელოვნად არის დაკავშირებული ვაჭრობით, ტურიზმით, ტრანზიტებით, ენერგეტიკით, ფულადი გზავნილებითა და ინვესტიციებით. აქედან გამომდინარე, საინტერესოა რა ხდება სამეზობლოში, თურქეთში, რუსეთში, აზერბაიჯანსა და სომხეთში. ხოდა მოდი განვიხილოთ ბოლო 5 წლის განმავლობაში ძირითადი ეკონომიკური მაჩვენებლები ამ ქვეყნებში როგორი იყო. ჩვენს რეგიონში ბოლო 5 წელიწადში ეკონომიკური
ეკონომიკური ზრდის, ინფლაციის და ვალუტის კურსის სტაბილურობის მხრივ ყველაზე კარგი შედეგი სომხეთს ჰქონდა, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოზე მეტად არის ის დამოკიდებული რუსეთზე და უფრო რთული პოლიტიკური მოვლენები გამოიარა ამ ბოლო 5 წლის განმავლობაში. შემდეგი თუ რაღაცა ერთგვარ რეიტინგ შევქმნით, საქართველო იქნება, თუმცა 2015 წლიდან დღემდე საქართველომ რეგიონში ყველაზე ნაკლებად მწვავე პოლიტიკურ მოვლენებში იჩინა თავი. რუსეთსა და აზერბაიჯანზე დიდი ნეგატიური გავლენა ჰქონდა ნავთობის ფასის მკვეთრად შემცირებას. ეროვნული ვალუტა კი ყველაზე მეტად თურქეთში გაუფასურდა, ყველაზე ნაკლებად კი ეს გაუფასურება სომხეთში იგრძნობოდა. ბოლო ერთ წელიწადში რეგიონის 5 ქვეყნიდან საქართველო არის გამონაკლისი, რომლის ვალუტამაც გაუფასურება გააგრძელა. ხო და მოდი გადავხედოთ ახლა ვითარებას ცალკეული ქვეყნების მიხედვით და დავიწყოთ თურქეთით. ბოლო წლებში თურქეთმა ნამდვილად მნიშვნელოვანი სირთულეები გამოიარა და ის დღესაც არნაკლები გამოწვევების წინაშეა. ტერორისტული აქტები, სამთავრობო კრიზისი და 2015 წელს ორჯერ ჩატარებული საპარლამენტო არჩევნები. სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა, გაუარესებული ურთიერთობები რუსეთთან, რასაც რუსეთის მხრიდან სავაჭრო სანქციების დაწესებაც მოჰყვა, ალბათ გახსოვთ ესეც. დემოკრატიის დონის მკვეთრად დაცემა და მასობრივი დაპატიმრების დაწყება დასავლეთთან ურთიერთობის გართულების კიდევ ერთი მიზეზი იყო თურქეთის შემთხვევაში. პოლიტიკური პრობლემების მიუხედავად თურქეთის ეკონომიკა 2015-დან 2017 წლებში საშუალო დაახლოებით 5.6%-ით იზრდებოდა. 2018 წელს ეკონომიკური ზრდის ტემპი კი 4.6%-მდე შემცირდა. 2019 წლიდან თურქეთში ეკონომიკური კრიზისი დადგა და სავალუტო ფონდის პროგნოზით წელს ეკონომიკა 2.5%-ით სავარაუდოდ შემცირდება კიდეც. ბოლო 5 წელიწადში თურქული ლირა დოლარის მიმართ 148%-ით არის გაუფასურებული. ბოლო 1 წელიწადში კი 8%-ით არის გამყარებული. ინფლაცია 2015-2017 წლებში წლიური ტემპით დაახლოებით 10%-ს აღწევდა, რაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. 2018 წელს ლირებში გამოსახული სამომხმარებლო საქონლის და მომსახურების ფასები 20%-ით გაიზარდა. 2019 წლის 8 თვეში კი ინფლაცია იყო 15% და როგორც გითხარით, წელს ნამდვილად რთული წელი აქვს თურქეთს. ბოლო წლებში უმუშევრობის დონე თურქეთში იყო დაახლოებით 10.7% და 2019 წლის ბოლომდე სავარაუდოდ ის კიდევ გაიზრდება და დაახლოებით 12.7% გახდება. თურქეთში 2018 წელს 13 მილიარდ 200 მილიონი დოლარის ინვესტიცია შევიდა და ეს არის 21%-ით მეტი ვიდრე წინა წელს, მაგრამ 22%-ით ნაკლებია 2015 წლის მოცულობაზე. 2019 წლის 6 თვეში 2018 წლის 6 თვესთან შედარებით ინვესტიციები 6.3%-ით გაიზარდა. ნავთობისა და გაზის ინდუსტრიაზე უნდა გადავიდეთ, რომელიც აზერბაიჯანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი და სწორედ აზერბაიჯანზე მოგიყვებით ახლა. ნავთობისა და გაზის ინდუსტრია აქ ეკონომიკის 50%-ს იკავებს, ხოლო ნავთობპროდუქტებისა და გაზის ექსპორტი მთლიანი ექსპორტის დაახლოებით არის 85%. შესაბამისად, 2014 წლის ბოლოდან ნავთობის ფასის განახევრებამ აზერბაიჯანი მნიშვნელოვნად დააზარავა. ასევე 2016 წლის აპრილში საომარი მოქმედებები განახლდა აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის. 94 წლის შემდეგ ეს ყველაზე ფართომასშტაბიანი შეტაკება იყო, სადაც ორივე მხრიდან 200-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. აზერბაიჯანის ეკონომიკა 2015-ში 1%-ით გაიზარდა, რასაც 2016 წელს მოყვა 3.1%-იანი რეცესია. 2017 წელს უკაცრავად ეკონომიკური ზრდა იყო 0-თან ახლოს და 2018 წელს 1.3%-ით ზრდა დაფიქსირდა. წლევანდელ წელს რაც შეეხება აზერბაიჯანში ეკონომიკის წელს 3.4%-იანი ზრდა არის პროგნოზირებული სავალუტო ფონდის მონაცემებს თუ დავეყრდნობით. ნავთობისა და გაზის ექსპორტიდან შემცირებულმა სავალუტო ნაკადებმა კი აზერბაიჯანული მანათის მკვეთრი გაუფასურება გამოიწვია. 2015 წლის თებერვლამდე აზერბაიჯანს ფაქტობრივად მანათის დოლარის მიმართ ფიქსირებული კურსი ჰქონდა და 1 დოლარი ღირდა დაახლოებით 0.78 მიესედი მანათი. მიუხედავად იმისა, რომ მანათის კურსის გაუფასურების შესაჩერებლად აზერბაიჯანის ცენტრალური ბანკის რეზერვებიდან დაახლოებით 10 მილიარდი დოლარი დაიხარჯა და სულ ჰქონდა 15 მილიარდამდე რეზერვი, ანუ
დაახლოებით 2/3 დახარჯეს. 2016 წლის ბოლოსთვის მანათი 131%-ით გაუფასურდა და $1 ღირდა 1 მანათი და 80 მიასედი. ბოლო 5 წელიწადში მანათი დოლარის მიმართ არის 118%-ით გაუფასურებული. ბოლო 1 წელიწადში მანათის კურსი ფაქტობრივად არ შეცვლილა და $1 ღირს 1 მანათი და 70 მიასედი. 2015-2017 წლებში აზერბაიჯანში ძალიან მაღალი იყო ინფლაცია, წელიწადში საშუალოდ 11%-მდე. 2018-2019 წლებში კი საშუალო წლიური ინფლაცია იყო 2.4%. ამ კრიზისების ფონზე უმუშევრობის დონე მხოლოდ უმნიშვნელოდ გაიზარდა და ბოლო 5 წელია ის დაახლოებით 5%-იან ნიშნულზეა. 2018-ში აზერბაიჯანში $4 მილიარდ 100 მილიონი ინვესტიცია დაფიქსირდა, რაც არის 28%-ით ნაკლები წინა წლის მაჩვენებლებზე. ანუ 2017 წელზე და 2019 წლის პირველ კვარტალში 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით 21%-ით ინვესტიციები შემცირდა. ახლა რაც შეეხება სომხეთს. სომხეთს საკმაოდ მცირე ეკონომიკა აქვს, რომელიც მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული უცხოურ ინვესტიციებზე, საზღვარგარეთიდან ფულადი გზავნილებისა და სესხების მოცულობებზე. 2015 წლიდან სომხეთი ევრაზიული კავშირის წევრი გახდა და შესაბამისად მისი ეკონომიკის რუსეთზე დამოკიდებულება კიდევ უფრო გაიზარდა. 2018 წლის გაზაფხულზე სომხეთში ხელისუფლება რევოლუციის გზით შეიცვალა. ამავე წელს სხვათა შორის ეკონომიკა 3.3%-ით გაიზარდა. 2016-ში კი რუსეთის კრიზისის გამო ზრდის ტემპი იყო 0.3%-მდე შემცირებული. 2017 წლიდან სომხეთის რეგიონში ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდის ტემპი ფიქსირდება. 2017-ში იყო 7.9%, 2018-ში 5.6% და 2019 წლის პირველ ნახევარში ეკონომიკური ზრდა 7%-ს აღწევს, თუმცა სავალუტო ფონდი მაინც აღნიშნავს, რომ წლიური პროგნოზი დაახლოებით უნდა იყოს 4.6% ეკონომიკური ზრდა. ბოლო 5 წელში, ახლა სომხურ ეროვნულ ვალუტაზეც რომ მივხედოთ, დრამი დოლარის მიმართ 17%-ით გაუფასურებას აჩვენებს. ბოლო 1 წელში კი დაახლოებით 1.2%-ით არის გამყარებული. 2015-2016 წლებში სომხეთში დეფლაცია იყო, ფასები 1.2%-ით შემცირდა, 2017-2018 წლებში კი საშუალო წლიური ინფლაცია საკმაოდ დაბალი 2.3% დაფიქსირდა. 2019 წლის აგვისტოში კი წლიურმა ინფლაციამ შეადგინა 0.6%. სომხეთი მაღალი უმუშევრობის დონით გამოირჩევა და არც ბოლო წლები არის ამ შემთხვევაში გამონაკლისი მის პორტფოლიოში. 2016 წელს უმუშევრობის დონე იყო 20.2%. მომდევნო წლებიდან კლება დაიწყო და 2019-ისათვის 18%-მდე შემცირება არის პროგნოზირებული. უცხოური ინვესტიციების ნაწილს რაც შეეხება, სომხეთი არ გამოირჩევა განსაკუთრებულად FDI-ით. 2018 წელს სულ $254 მილიონი ინვესტიცია შევიდა ამ ქვეყანაში, რაც $4 მილიონი მეტია 2017 წლის მაჩვენებელზე. 2019 წლის კვარტლების მაჩვენებლები უბრალოდ ჯერჯერობით არ იძებნება. და რუსეთი, სადაც ეკონომიკაში განსაკუთრებული პრობლემები 2014 წლიდან დაიწყო. რაც ნავთობის ფასის კლებამ და უკრაინის ტერიტორიების ანექსიის გამო დასავლეთის ქვეყნების მიერ დაწესებულმა სანქციებმა განაპირობა, რომელთა ნაწილი დღეს მოქმედებს და უფრო მეტად არის გამკაცრებული კიდეც, ვიდრე ეს მაგალითად 3 წლის წინ იყო. რუსეთის ექსპორტის 60%-მდე ნავთობისა და გაზის ექსპორტზე მოდის. ასევე ფედერალური ბიუჯეტის შემოსავლების 50%-ს ნავთობისა და გაზის სექტორიდან მიღებული შემოსავლები შეადგენს. რუსეთისათვის ყველაზე რთული იყო 2015 წელი, როცა ეკონომიკა 2.5%-ით შემცირდა. 2016 წლიდან კი ქვეყნის ეკონომიკამ დაიწყო ზრდა და 2016-2018 წლებში საშუალოდ 1.4%-ით იზრდებოდა. სავალუტო ფონდი აღნიშნავს, რომ წელს მოსაოდნელია, რომ რუსეთში ეკონომიკა 1.2%-იან ზრდას აჩვენებს. ჯამში ბოლო 5 წელიწადში რუსული რუბლი დოლარის მიმართ არის 68%-ით გაუფასურებული. ბოლო 1 წელიწადში კი 4%-ით გამყარებული. აი რაც შეეხება ინფლაციას, 2015 წელს რუსეთში 13%-იანი ინფლაცია დაფიქსირდა, 2016-2018 წლებში კი საშუალო ინფლაცია იყო 4%-იანი. 8 თვეში, წლევანდელი წლის 8 თვეში ინფლაცია 4.3%-ია
შეადგენს და წლის ბოლომდე სავარაუდოდ ის 5%-ს მიაღწევს. უმუშევრობის ნაწილს რაც შეეხება 2015 წელს რუსეთში უმუშევრობა 5.6%-მდე გაიზარდა. შემდეგ წლებში იყო კლების ტენდენცია და 2018 წელს 4.8%-ი შეადგინა. 2019-ისათვის კი ეს მაჩვენებელი პროგნოზირებული არის 4.8%-ზე. წელს რუსეთში 2018 წელს რუსეთში 9 მილიარდი დოლარის ინვესტიცია შევიდა და ეს არის 69%-იანი კლება 2019 წლის მაჩვენებელზე, მაგრამ თუ 2015 შევატარებთ, მაშინ აღმოჩნდება, რომ 28%-იანი მატება არის FDI-ის ამ ნაწილში. 2019 წლის პირველ კვარტალში 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით 31%-ით გაიზარდა ინვესტიციები და ჯამში 10 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც 2018-ის მთელ წლიურ მოცულობას აჭარბებს. რუსეთს რაც შეეხება ახლა საქართველოსთან მისი კავშირებით უნდა გავაგრძელოთ საქმიანი დილის ეთერი. სამხრივი გადაწყვეტილებით გახსოვთ ალბათ გაუქმებული ავიამიმოსვლიდან სულ რაღაც 6 თვეა გასული და დაიწყო საუბარი აქტიურად, რომ რამდენიმე კვირაში ფრენები საქართველოსთან შესაძლო აღდგეს. ამაზე პირველი სიგნალები ჯერ კიდევ გაეროს ყოველწლიური კონფერენციის პარალელურად ორი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრამდე და შეხვედრის შემდეგაც იყო მედიასთან კომუნიკაციისას. რუსული მხარე პოზას მაინც ინარჩუნებს და სხვადასხვა არგუმენტებს იშველიებს საიმისოდ, რომ საკუთარივე გადაწყვეტილება შეცვალოს. მათ შორის წინაპირობად საქართველოს პრეზიდენტის ბოდიშის მოთხოვნაც იყო დასახელებული. ამასობაში, როგორც რუსული მედია საშუალებები წერდნენ, რუსეთის საჰაერო ტრანსპორტის ფედერალური სააგენტოს 16 ოქტომბრის გადაწყვეტილებით ავიაკომპანია S7 მოსკოვიდან ქუთაისის აეროპორტში ფრენების განხორციელების უფლება მიეცა. ოფიციალური დოკუმენტის მიხედვით რუსულ ავიაკომპანიას ქუთაისის მიმართულებით კვირაში 7 რეისის შესრულების შესაძლებლობა ექნება. რუსეთის საჰაერო ტრანსპორტის ფედერალურ სააგენტოში კი განმარტეს, თუ რატომ მისცეს ავიაკომპანია S7 ქუთაისის მიმართულებით ფრენის განხორციელების უფლება, მიუხედავად იმისა, რომ ავიამიმოსვლა საქართველოსთან რუსეთს შეწყვეტილი აქვს. როგორც რუსულ მედია სააგენტოებს წარმომადგენელმა უთხრა, ავიაკომპანია იღებს ან იხანგრძლივებს ფრენების უფლებას, რაც საქართველოსთან ავიამიმოსვლის აღდგენის შემთხვევაში რეისების განხორციელების დაწყების საშუალებას მისცემს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მაინც და მაინც ხვალ უკვე ფრენა შესრულდება. ამ ფონზე ეკონომიკის მინისტრის განმარტებით, რომელთა კითხვების დასმის საშუალებაც გუშინ ჰქონდა, საქართველოს საჰაერო ადმინისტრაციას ის ამბობს, რომ არ მიუღია რაიმე სახის შეტყობინება, რომ ფრენები აღდგენილია. რის გამოც ის გავრცელებულ ინფორმაციას ვერ ადასტურებს. ნათია თურნავამ რუსეთის საჰაერო ტრანსპორტის ფედერალური სააგენტოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით გუშინ თქვა, რომ ეს ჯერჯერობით მხოლოდ საუბრებია და ეს ორ ქვეყანას შორის ფრენების აღდგენას არ ნიშნავს. და მაინც საინტერესოა საქართველოს პოზიცია ამ პროცესების ფონზე. მაშინ როცა აქტიურია საუბარი ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით, როგორ აღიქვამს ოფიციალური თბილისი შექმნილ რეალობას და რამდენად პასიურია ან აქტიურია მთავრობებს შორის კომუნიკაცია ამ არასტაბილური განწყობების ფონზე, რომელიც ჩრდილოელი მეზობლისაგან მუდმივად ისტორიულად საქართველოსთვის ბევრ პრობლემას ქმნიდა ხოლმე. მაგრამ თემებთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ პირველსავე დღეებში, როდესაც მოხდა თვითონ ამ გადაწყვეტილების მიღება რუსეთის მხრიდან და შეჩერდა პირდაპირ საჰაერო მიმოსვლა, ჩვენმა საჰაერო ადმინისტრაციამ მიიღო მათგან წერილობითი შეტყობინება და ჩვენი პასუხიც გაიგზავნა საჰაერო ადმინისტრაციებმა გაცვალეს კორესპონდენცია. მათ შორის თუ კი რამე კითხვა იდგა უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ჩვენს მიერ იქნა მიწერილი, რომ ჩვენი საჰაერო სისტემა პასუხობს უმაღლეს ევროპულ სტანდარტებს და არ კითხვა არ არსებობს. აქედან გამომდინარე, საჰაერო ადმინისტრაცია ჩვენი არის ყოველთვის მზად კონსულტაციების დასაწყებად და ჩვენ ველოდებით მეორე მხრიდან გარკვეულ პოზიტიურ ნაბიჯებს. ჩვენ კონსულტაციებისთვის ვართ მზად. საქართველოსა და რუსეთს შორის პირდაპირ საჰაერო მიმოსვლა 2019 წლის 8 ივლისიდან არის შეწყვეტილი და ეს პერიოდი მარტივი ნამდვილად არ ყოფილა გადასატანად. ორ ქვეყანას შორის საჰაერო მიმოსვლის აღდგენის შემთხვევაში, იმედია ისიც არ დაგვაუწყდება, რამდენად არასტაბილური და არასანდო მხარე არის მეორე მხარე და გეგმა, რომელიც მათ შორის რუსი ტურისტების დანაკლისის შესავსებად ამუშავდა და იმედია ასეთი გეგმა გრძელვად აზია გათვლილი, ბოლომდე იქნება შესრულებული, იმიტომ რომ შვიდად და არხენად ვერ ვიქნებით ერთი მიზეზით.
აქ მეორე მხარე რუსეთია. მე რა რომ კარგი ამბებიც გვაქვს, მაგალითად Sky Airlines-მა ყველაზე მოთხოვნად მიმართულებად ბათუმი და თბილისი დაასახელა. 2019 წლის იანვარ-სექტემბერში უკრაინული low-coaster Sky Airlines-ი ჯამში 1,200,000 მგზავრს მოემსახურა და მხოლოდ სექტემბერში ავიაკომპანიამ 1029 რეისი განახორციელა, რომლის დახმარებითაც 168,900 მგზავრი გადაიყვანა. სექტემბერში განხორციელებული ავიარეისებიდან კი 564 რეგულარული იყო და 465 ჩარტერი. შესაბამისად, მგზავრთა პროცენტული გადანაწილებაც 54,8% და 45,2% იყო. Sky Airlines-მა უკრაინის აეროპორტებში რეისების 81% შეასრულა დროულად, როგორც ამბობენ და 85 შემთხვევაში დაგვიანების მაჩვენებელმა 1 საათს არ გადააჭარბა. სექტემბრის მონაცემებით კი Sky Airlines-ის განხორციელებული ავიარეისებიდან ყველაზე პოპულარული რეგულარული მიმართულება იყო ბათუმი, თბილისი, ბარსელონა, ალიკანტე და ლარნაკა. 2018 წელს Sky Airlines-ი ჯამში 441,000 მგზავრს მოემსახურა და ალბათ კიდევ უფრო საამაყოა და მნიშვნელოვანი, როდესაც ახალი მიმართულებებიდან საქართველოს პრიორიტეტულად ირჩევენ. კარგი ამბებიც გვაქვს კიდევ სხვა. პარასკევის განწყობისათვის და უქმეების სამზადისში დილის შემსუბუქება არ გვაწყდეს და თან მართლა ძალიან კარგი სიახლეებია. პარიზში, ლუქსემბურგის სასახლეში გამართულ საზეიმო ცერემონიალზე საქართველოს ღვინის სამშობლოს სპეციალური პრიზი გადაეცა. ფილმზეა საუბარი. ქართულმა სამეცნიერო მხატვრულ დოკუმენტურმა ფილმმა მარსელში მიმდინარე წლის 13-16 ივნისს გამართულ ფოტოგრაფიისა და კინემატოგრაფიის ფესტივალზე ფესტივალის პარტნიორთა და ჟიურის მიერ მეცნიერებისა და კულტურის სპეციალური პრიზი მიიღო და წელს ფესტივალის შესარჩევ ეტაპზე 144 ფილმი იღებდა ჯამში მონაწილეობას სხვადასხვა ქვეყნიდან მსოფლიოს მასშტაბით და მათ შორის გამოირჩა სწორედ საქართველოსთან დაკავშირებით მომზადებული ფილმი. ფილმი არის სამეცნიერო კვლევაზე, რომლითაც მეცნიერულად არის დასაბუთებული, რომ საქართველოა ღვინის სამშობლო და 8000 წლის წინ დაიწყო ველური ბაზის მოშენება ამ ქვეყანაში და ღვინის წარმოებაც. ფილმი მაყურებელს მოუთხრობს ასევე ბორდოში 2017 წელს გამართულ პროექტზეც საქართველოს მეღვინეობის საკონი, სადაც ახლად გახსნილ ღვინის ცივილიზაციის მსოფლიო ცენტრში საქართველოს როგორც პირველი მოწვეული ქვეყანა იყო. ღვინოს არც ხაჭაპური ჩამორჩება და ამ ჯერზე ამერიკულმა გამოცემამ CNN-მა მსოფლიოში პურეული საუკეთესო 50 სახეობას შორის ხაჭაპური შეიყვანა. აჭარული ხაჭაპური. მსოფლიო პურის დღესთან დაკავშირებით, რომელიც 16 ოქტომბერს აღენიშნება ხოლმე, გამოცემამ 50 უნიკალური პურის სახეობის შესახებ დაწერა სტატია. სადაც ასე რაღაცას წაიკითხავთ. ახალი იმერული ყველით და სულგუნით სავსე ხაჭაპური საქართველოში ყველაზე საყვარელი საჭმელია. ნავის ფორმის ცომში მოთავსებული ყველი და კვერცხი ერთად მზადდება. ხაჭაპურის ექსპერტებმა იციან, რომ ჯერ ნავს ბოლოები უნდა მოატეხონ, შიგთავში ამოავლონ და მიირთვან. წერს CNN-ი. გამოცემის ცნობითვე იმის გამო, რომ ხაჭაპური ქართული სამზარეულოს წამყვანი კერძია, ქვეყნის ეკონომიკური კეთილდღეობის ინდექსი ხაჭაპურის ინდექსით იზომება. რაც შეეხება სხვა სახეობებს, სხვათა შორის ხაჭაპური დასახელდა ამერიკული გამოცემის მხრიდან ისეთ პურეულებში, როგორიც არის სომხური ლავაში, ფრანგული ბაგეტი, მექსიკური ტორტილა და თურქული სიმითი. აი ასე დილი და მე მგონი მადაც აღძრული არის და უქმეებისათვის კარგი გეგმის დაწყობაც შეიძლება, მაგრამ სანამ დასვენების და გართობის განწყობაზე სრულად გადავერთვებით, მოდით საქმიან თემებს დავუბრუნდეთ და ბიზნეს სიახლეებს ჩავხედოთ. მარტვილის კანიონის განვითარების პროექტი ევროპის საბჭოს ევროპის ლანდშაფტების კონვენციის ფარგლებში ჩატარებული კონკურსის გამარჯვებული გახდა. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარის არჩევის წესში კი ცვლილებები შედის, რის შედეგადაც შესაძლებელი ხდება ერთი და იგივე ადამიანი კომისიის თავმჯდომარედ 4ჯერ 12 წლის განმავლობაში აერჩიონ. შემოსავლების სამსახურის თანამშრომლებმა თბილისში მდებარე ღამის კლუბში სამართალდარღვავის ფაქტები გამოავლინეს. ვიდრე ჩვენებურ ამბებს მოგიყვებით, მარკეტინგული კვლევის კომპანია ინტრემ ბრენდის კვლევის შედეგად შედგენილი რეიტინგი უნდა გაგაცნოთ, რომლის მთავარი კრიტერიუმიც ბრენდის ღირებულება იყო. სიის ლიდერი კომპანია Apple-ია. ამერიკული ბრენდის ღირებულება 9%-ით გაიზარდა და თითქმის 234 მილიარდი დოლარი შეადგინა. მეორე ადგილს ამ კვლევით Google იკავებს, ამ კომპანიის ღირებულება 8%-ით არის გაზრდილი და 167 მილიარდ 600 მილიონ დოლარამდეა გაზრდილი. მესამე ადგილს კი
125 მილიარდ 300 მილიონი დოლარით Amazon-ი დასჯერდა. ათეულში ასევე მოხვდნენ Microsoft-ი, Coca-Cola, Samsung-ი, Toyota, Mercedes-Benz-ი, McDonald's-ი და Disney. და სიახლეებით საქართველოსთან იყიდება თუ არა თელასი. ამ კითხვაზე ეკონომიკის მინისტრმა გუშინ თქვა, რომ ინფორმაცია მედიისაგან მიიღო და რაიმე სახის წინადადებით მათთვის არავის მიუმართავს. თელასთან დაკავშირებით მე ეს ინფორმაცია მოვისმინე მედიით. ჩვენ რაიმე სახის წინადადებით ჩვენთვის არავის მოუმართავს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა აბასთუმნის ობსერვატორიის გარშემო საჰაერო მიმოსვლის შეზღუდვის შესახებაც ისაუბრა გუშინ. მთავრობა ადასტურებს, რომ აბასთუმნის თავზე საფრენ არეალში ცვლილებაა და განმარტავენ, რომ საერთაშორისო საჰაერო მარშრუტები არ იცვლება, ანუ ქვეყანა ფულს არ კარგავს. აქ არ არის საუბარი არანაირი საერთაშორისო საჰაერო მარშრუტებზე. და იმდაგვარად, რომ ასე ვთქვათ, დროებითი შეზღუდვის 8 კილომეტრიანი არეალი დაწესებულიყო, თან იმდაგვარად, რომ არც ერთი თეთრი არ იკარგება ამით და არანაირი ზარალი არ ადგება სახელმწიფოს. არც ერთი საერთაშორისო მარშრუტი არ გადის საქართველოს ფრენების არეალიდან. რასაკვირველია, ჩვენ ამას დაუჭირეთ ხარი. საქართველოს პურის მრეწველთა კავშირის ხელმძღვანელმა მალხაზ დოლიძემ თქვა, რომ წელს პურის ფასი 10 თეთრის ფარგლებშია გაზრდილი, თუმცა ამ ეტაპზე ფასის დამატებითი ზრდა მოსაოდნელი არ არის. როგორც მალხაზ დოლიძე ამბობს, გაზრდილია დამხმარე მასალების ფასები, რაც პურის საბოლოო ღირებულებაზე აისახება. პრობლემებია დისტრიბუციებში, მაღაზიებში, кэшბექს და სხვადასხვა სახის თანხებს ითხოვენ, რა თქმა უნდა, იმოქმედა ლარის კურსმაც. დამხმარე მასალებს ყიდულობთ და ყველაფერი გაძვირებულია, განმარტავს დოლიძე და აღნიშნავს, რომ ჯერჯერობით ფქვილის ფასი სტაბილურია და პურის გაძვირება მოსაოდნელი არ არის. საქართველოში ხორბლის ფქვილი უკვე გაძვირდა და უახლოეს პერიოდში ფასების დამატებითი ზრდა მოსაოდნელი აღარ არის. ეს განმარტება საქართველოს ხორბლისა და ფქვილის მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელმა გააკეთა წლის შეჯამებისას. ლევან სილაგავას თქმით, საქართველოში ხორბლის დაახლოებით 90%-ია იმპორტირებული, ადგილობრივი წარმოება კი მხოლოდ 10% შეადგენს, რაც საკმარისად მცირეა და არ იძლევა შიდა რისკების გადაზღვევის საშუალება. შესაბამისად, საქართველოში პურის და ხორბლის ფასი დამოკიდებული არის საერთაშორისო ბაზრებზე არსებულ ფასზე. თვალისწინებელია ნედლეულის, ასევე ტრანსპორტირების ფასი, რომელიც ლარის კურსია მიბმული. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით აქვე გეტყვით, რომ 2019 წლის სექტემბერში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით პური და პურპროდუქტები 10,8% არის გაძვირებული. შინაგან საქმეთა სამინისტრო 270 ავტომობილის შეძენას გეგმავს, რისთვისაც ჯამურად 19,674,750 ლარია გამოყოფილი. შესაბამისად, კონსოლიდირებული ტენდერები უკვე გამოცხადებულია. ამ თანხიდან 9,485,280 ლარად იგეგმება 121 ოპერატიული დანიშნულების სპეციალიზებული ტიპის პიკაპის შეძენა. მოთხოვნებში მითითებულია, რომ ასოცივე მანქანა უნდა იყოს თეთრი ფერის, გამოშვებული არ უადრეს 2019 წლისა და თითოეულის გარბენი არ უნდა იყოს 200 კილომეტრზე მეტი. ტენდერი 23 ოქტომბერს დასრულდება და მოგვიანებით გამოვლინდება გამარჯვებული კომპანია. თბილისის მერიაში უარყოფენ ინფორმაციას, რომ დაშლილი გადასასვლელი ხიდების ახლიდან დამონტაჟება იგეგმება. დედაქალაქის მთავრობა კონტრაქტორი კომპანიის მეშვეობით ლითონის საფეხმავლო ხიდების დემონტაჟს ახორციელებს რამდენიმე თვეა. მერიის ინფორმაციით სულ დაგეგმილი არის 19 ხიდის დემონტაჟი, ამ დროისათვის კი დაშლილი და დასაწყობებულია 9 ხიდი. წელსვე დასრულდება დარჩენილი 10 ხიდის დემონტაჟი. დაშლილი ხიდები დასაწყობებულია თბილისის მერიის საწყობში, განმარტავენ დედაქალაქის მთავრობაში და ამბობენ, რომ მათი აღდგენა არ იგეგმება. მომავალში საჭიროების დადგომის შემთხვევაში თბილისის ქუჩებში მხოლოდ და მხოლოდ თანამედროვე ტიპის გადასასვლელი ხიდები გაკეთდება, განმარტავენ თბილისის მთავრობაში. ნაძალადევის რაიონში ცოტნე დადიანის ქუჩაზე სკეით პარკის მოწყობაა დაანონსებული. მოედნის მოწყობის სამუშაოების საპროექტო დოკუმენტაციის შედგენის მომსახურების შესყიდვის მიზნით კი ტენდერი მეორედ გამოცხადდა. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 15,000 ლარში ადგეს. სკეით პარკის მოწყობის მიზნით წინა ტენდერი 2019 წლის ივნისში იყო გამოცხადებული, თუმცა მაშინ ეს ტენდერი ვერ შედგა.
განათლებისა და კულტურის სამინისტროს ინფორმაციით, კულტურის ეროვნული ფონდი მთავრობის დადგენილების თანახმად კულტურის სფეროს სხვადასხვა პროექტებზე გრანტის გამცემად განისაზღვრა. უცხოების ინფორმაციით, სამინისტრო ახორციელებს მასშტაბურ კომპლექსურ რეფორმას და სისტემურ ცვლილებებს კულტურის სფეროში, რაც ევროკავშირის რეკომენდაციებს ეფუძნება და საქართველოს საჭიროებებზეა მორგებული. უცხოება განმარტავს, რომ რეფორმის ფარგლებში საჯარო დაფინანსების იდეალურ მოდელთან კულტურის ეროვნული ფონდის შექმნა გადაწყდა, რაც ხელს შეუწყობს სახელმწიფო ბიუჯეტიდან კულტურის განვითარებისათვის გამოყოფილი სახსრების დემოკრატიულად და გამჭვირვალედ განაწილებას, ეფექტიანად ადმინისტრირებას და მონიტორინგს. შესაბამისად, უზრუნველყოფს კულტურის თანასწორ ხელმისაწვდომობას საზოგადოების ყველა წევრისათვის, განსაკუთრებით რეგიონების მაღალმთიანი სოფლების, საზღვრისპირა მუნიციპალიტეტების, საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებისა და გამყოფი ხაზის მიმდებარედ მცხოვრები მოსახლეობისათვის სპეციალური საჭიროების და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის და ახალგაზრდებისა და ქართული დიასპორის წარმომადგენლებისათვის. იაპონური პრემიუმ ბრენდის Mazda-ს ოფიციალურმა წარმომადგენლობამ საქართველოში Mazda ცენტრი თეგეტამ თბილისში არსებულ შოურუმში მომხმარებლებისათვის იაპონური საღამო გამართა. სტუმრებმა Mazda შოურუმის ნაცვლად იაპონიის ქუჩებში იმოგზაურეს, სადაც ძალიან ბევრი სასიამოვნო სიურპრიზი და საჩუქარი დახვდათ. ამ ქუჩებში ახლა ნინი ლონგურაშვილმა უნდა გვამოგზაუროს ჩვენ საქმიანი დილის ეთერში. Mazda-ს იაპონური საღამო შთაბეჭდილებებით სავსე მოგზაურობა აღმოჩნდა მოწვეული სტუმრებისათვის. Mazda-ს ცენტრი თეგეტამ შეძლო და მომხმარებლები ერთ საღამოს იაპონურ ქუჩებში ასეირნა. გარდა იაპონური შთაბეჭდილებებისა, სტუმრებს ბევრი სასიამოვნო სიურპრიზი და საჩუქარი დახვდათ. ბრენდი Mazda, რომელიც თითქმის ასწლოვან ისტორიას ითვლის, გამოირჩევა განსაკუთრებული ხარისხით, ასევე ელეგანტურობით და დახვეწილობით. ასევე ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ Mazda-მ გამოიგონა ახალი ტექნოლოგია Sky Active, რომელიც სულისხმობს საწვავის ეკონომიას, ეკოლოგიურობას და მეტს იმძლავრეს. პირველი თვალშისაცემი შოურუმის ინტერიერი იყო, რომელიც იაპონური ქუჩის სტილში იყო წარმოდგენილი თავისი ყველა დეტალით, მათ შორის ადგილზე მომზადებული სუშით. საღამო კიდევ უფრო შთამბეჭდავი თეატრჩიას იაპონურმა პერფორმანსმა გახადა, რომელიც უშუალოდ Mazda-ს საღამოსთვის შეიქმნა. სტუმრებს შორის კი იმყოფებოდა იაპონიის ელჩი საქართველოში ტადაჰარუ უეჰარა, რომელმაც სიტყვით მიმართა შეკრებილ საზოგადოებას საქართველოსა და იაპონიის ურთიერთობების შესახებ. იაპონური ბრენდი Mazda ელეგანტური და დახვეწილი დიზაინით გამოირჩევა, რომლის შესაბამისი საღამოც შექმნა კომპანიამ. არაჩვეულებრივი ბრენდია, ძალიან კომფორტული, ძალიან მოხერხებული. დღევანდელ საღამოზე რა შემიძლია ვთქვა, აღფრთოვანებული ვარ, თან თავარი პრიზის მფლობელი გავხდი. ძალიან დიდი მადლობა Mazda-ს. 7 წლის განმავლობაში სამჯერ მაქვს ნაყიდი Mazda და სარავთავარე სამივე ყავს ოჯახში. და ძალიან მაგარი მანქანაა, თვალსაზრისით რომ არის ძალიან გამძლე, ძალიან ლამაზია, ეკონომიურია და ძალიან მართვადი არის, მანევრირებადი. Mazda-ს როგორც მსოფლიო ბრენდის ერთ-ერთ ძლიერ მხარეს Sky Active-ის ძრავა წარმოადგენს, რომლის მეშვეობით Mazda-მ შეძლო ჰიბრიდული ძრავის გარეშე გაეწია კონკურენცია ბაზარზე არსებული ჰიბრიდული ავტომობილებისათვის, რაც იმას ნიშნავს, რომ ავტომობილი უნდა იყოს ერთდროულად ეკონომიური და მძლავრი. ის ამავდროულად გაძლევთ საშუალებას იზრუნოთ გარემოზე, იყოთ თანამედროვე და მართოთ ავტომობილი კომფორტულად. Mazda-ს ინოვაციურმა ძრავამ დიდი გამოხმაურება და დაინტერესება გამოიწვია იაპონურ საღამოზე მისულ სტუმრებში. ესე Mazda-ს გარეშე ნებისმიერ შემთხვევაში საქმიანი და საინტერესო პარასკევი უნდა მოვიწყოთ, მაგრამ ვიცურებით, რომ ეს Mazda-ი იყოს, რა თქმა უნდა, და ამ საინტერესო და საქმიან პარასკევს სჭირდება შესაბამისი განწყობაც, რომელსაც ხშირად ამიდის პროგნოზი განაპირობებს ხოლმე. ხო და მოდი ამიდის პროგნოზს გადავხედოთ, როგორი დღე გველოდება მთელი საქართველოს მასშტაბით და ჩვეულად ინფორმაცია გარემოს ეროვნულმა სააგენტომ მოგვაწოდა, რომელიც აღნიშნავს, რომ ამიდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, თუმცა უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. და ამ ყველაფრის ფონზე 18 ოქტომბერსაც საქართველოში თითქმის ყველა ქალაქში საკმაოდ მაღალი ტემპერატურა დაფიქსირდება. როგორ იქნება თბილი ამიდების ფონზე ტემპერატურა ყველა ქალაქში მთელი ქვეყნის მასშტაბით გრაფიკზე დაინახავთ. შემდეგ უკვე წინ გელოდებათ ფრენების განტრიქი და პატარა სარეკლამო პაუზის შემდეგ სტუმრებთან ერთად გიბრუნდებით.
სულ რამდენიმე საათის წინ გამოვლენილი პროგრამა Social Impact Award-ის გამარჯვებულები უნდა გაგაცნოთ. ფინალურ ეტაპზე გადასულ 6 გუნდს შორის ჟიურიმ 2 გამარჯვებული დაასახელა და მხოლოდ 1 საზოგადოების რჩეული გახდა. სამივე გამარჯვებული გუნდი საქართველოს ბანკისგან ფულად ჯილდოს მიიღებს და კიევში Social Impact Award-ის საერთაშორისო სამიტზე გაემგზავრება, რომელიც 2019 წლის დეკემბერში გაიმართება. გამარჯვებულებს ქეთი ებანოიძე, Impact Hub თბილისის თანდაფუძნებელი, გაგვაცნობს და ჩვენთან ერთად არის ერთ-ერთი გამარჯვებული ვაკალანდაძე პროექტ დაფტექსტის წარმომადგენელი. ქეთი, პირველ რიგში შემოგესალმებით და გილოცავ წარმატებით კიდევ ერთი პროექტის დასრულებას, დილა მშვიდობისა და მოდი გუშინდელი დღის ემოციების ფონზე მოგვიყავი როგორ დასრულდა გამარჯვებულები ვინ არიან, რა პროექტებზე არის საუბარი და შემდეგ უკვე ივა წარუადგინოთ მაყურებელთან. მე ძალიან კარგი და ესეთი პოზიტიური დღე გქონდა გუშინ, ძალიან ემოციური, 6 ფინალისტი ყავდა, როგორც თქვენ აღნიშნეთ და 6-ვე ძალიან საინტერესო პროექტზე მუშაობდა, თუმცა კონკურსი მაინც კონკურსია და გამოვავლინეთ 3 გამარჯვებული. ივა თვითონ ისაუბრებს თავისი პროექტის შესახებ. დანარჩენებს უცებ მოკლედ გეტყვით. კიდევ ერთი გამარჯვებული გუნდი არის Basement-ი, რომელიც ქართული ალტერნატიული მუსიკის ონლაინ არქივს აკეთებს და ძალიან ისეთი ინტერაქტიული და საინტერესო ვებგვერდს, რომელიც ყოველთვის გამოსადეგი და საჭირო იქნება. კიდევ ერთი ჩვენი გამარჯვებული გუნდი არის Zero Straw, რომელიც აკეთებს საწრუფს, რომელიც აბსოლუტურად არ რჩება გარემოში და 0 ნარჩენს ტოვებს. მოგეხსენებათ, რომ ეს პლასტმასა არის ყველაზე ესეთი ნივთიერება, რომელიც ძალიან ძნელად იხსნება და გარემოზე ძალიან ცუდად მოქმედებს. ეს საწრუფები პროტოტიპიც კი აქვს უკვე მომზადებული და ჩვენს გაგვასინჯეს ძალიან გემრიელია კი. მოასწრეს ამ პროექტის ფარგლებში დაემზადებინათ, რომ მზა პროექტებით მოვიდა. პროტოტიპი, პირველადი პროტოტიპი ფაქტობრივად ყველა გუნდმა მოამზადა, 6-ვე ფინალისტმა გუნდმა. ივას ჩათვლით და მათი ამ გუნდის თამადობით, მინდა გითხრათ, ეს Social Impact Award-ი იცით თქვენ უკვე 3 წელია ტარდება საქართველოში და ესეთი ძალიან კარგი შედეგები გვაქვს. საერთოდ ჯამში 500-მდე სტუდენტი ჩაერთო ამ პროგრამაში და 44 ვორქშოპი ჩავატარეთ არა მარტო თბილისში, არამედ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში გავდივართ. 60-მდე სტუდენტმა, 19-მა გუნდმა გაიარა ეს 3 თვიანი ძალიან ინტენსიური ინკუბაცია მენტორებთან და კოორდინატორებთან ერთად და რაღაცა კარგი შედეგები გვაქვს და ძალიან გვინდა რომ მომავალ წელსაც გავაგრძელოთ ეს პროგრამა, რომელიც ხელს უწყობს აი სოციალური მეწარმეობის პოპულარიზაციას. მათ აქვს შესაძლებლობა რომ მათ შორის საერთაშორისო პლატფორმაზე გავიდნენ და წარმოადგენენ თავიანთი პროექტები. რომელი გახდა რჩეული ამ შემთხვევაში საზოგადოების? ივა, გამარჯობა. მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ. დილიდან მოდი მოგვიყავი შენს პროექტზე, იდეაზე და ფინალურ ეტაპზე რითი იყავით წარმოდგენილი? გამარჯობა პირველ რიგში. მოკლედ ჩვენ გამოვიგონეთ ხელთათმანი, რომელიც უსინათლო ადამიანებს ხელს უწყობს უფრო მეტად ჩაერთონ სოციალურ სამყაროში. აგიხსენებთ როგორ მუშაობს ხელთათმანს თითებზე აქვს სენსორები და ბრაილის ამბანი, როგორც იცით, ყველა ენაზე არის და ბრაილის ამბანის გამოყენებით შეუძლია რომ უსინათლო მაკრიფოს, ანუ თითზე სენსორები არის, ეს 3 თითი არის ბრაილის თითოეული ასო შედგება 6 წერტილისგან და მოკლედ ამ 3 თითიდან რომ სენსორიც გააქტიურდება, იმ სენსორების მიხედვით გამოხდება წერტილები და დაიწერება ასო. შემდგომ სხვადასხვა თითები. რეალურად ახლა ლეპტოპი, რომელსაც მე ვიყენებ და ამას არ აქვს შესაბამისად არის შრიფტი, შესაძლებელია რომ ამაზე იყოს გამოყენებული. კი, ხან თუ სპეციალური მოწყობილობა ჭირდება, მაგრამ ამას რომ დამატებით ეს გამოჩნდეს ეს. არა, ანუ ეს ხელთათმანი Bluetooth-ით იქნება დაკავშირებული ლეპტოპთან, ტელეფონთან, ნებისმიერ ამასთან. უბრალოდ ხელთათმანით კრებ ტექსტს და სხვა თითების მეშვეობით აგზავნე, აი მაგალითად ჩვენ პრეზენტაციაზეც გავაკეთეთ, დავწერეთ ტექსტი და გავაგზავნეთ მესენჯერში, Facebook-ზე, ჩვეულებრივად მივიდა ტექსტი, პროტოტიპი უკვე მზადყოფს. როგორ გააკეთეთ ეს პროტოტიპი? იდეა ძალიან მაგარი არის, ამას შეფასებას არ გავუკეთებ, მაყურებელი თვითონ მიხვდება, მაგრამ თქვენ საიდან გაგიჟდეთ ამის გაკეთების სურვილი და იდეა და რა პრინციპით გააკეთეთ, თქვენ როგორ გააკეთეთ ეს ყველაფერი? მოკლედ თავით ჩვენზე გეტყვით, ჩვენ ვართ გუნდი Wave-Tech-ი, შედგებით 3 ადამიანისგან, მე, ნიკოლო საკანდელიძე და არჩილ შარაშენიძე. მოკლედ გვინდოდა პროექტი Social Impact Award-ამდე მქონდა რაღაც ჩონჩხი ამ პროექტის, უფრო გვინდა რაღაც გლობალური პრობლემა აღმოგვეფხვრა და რა ვიცი, ვისხედით და brainstorming-ის შემდეგ მივედით იქამდე, რომ
არ იყვნენ დღესაც 21 საუკუნეში ამდენი ტექნოლოგია არსებობს და უცნაძლოები ბოლომდე მაინც ვერ არიან ჩართულები ამ სოციალურ ქსელებში და ანუ როდესაც სხვადასხვა წარმოებელი, სხვადასხვა კომპანია მსგავს შეთავაზებას აკეთებს უსინათლოებისათვის, ეს ფაქტობრივად ეს ხელთათმანი იძლევა შესაძლებლობას, რომ ნებისმიერ ტექნიკაზე, ნებისმიერ გაჯეტზე მორგებული იყოს, არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება რომელიმე კონკრეტული ფირმის, რომელიმე კონკრეტული მოდელი თუ არა. არ აქვს მნიშვნელობა. სრულად თქვენი გაკეთებული დაწყობილია თუ დაგჭირდათ, რომ გამოგეწიათ რაღაც ნაწილები და უბრალოდ ერთმანეთთან დაგესინქრონებინათ და ამით გაკეთებინათ? ან ჯერ ნაწილები გამოწერილი გვაქვს, კი, რაღაც ну, ეგ ელექტროინჟინერული რაღაცებია. მოკლედ ჩვენი აწყობილი არის უბრალოდ ნაწილები გვაქვს გამოწერილი უცხოეთიდან და თქვენ რა პროფესიის ხართ ამ გუნდში? ჩვენს მე ვარ ტექნიკურ ხარე მე მაბარია. ჩვენ სამივე ვართ თავისუფალი უნივერსიტეტის ელექტრო და კომპიუტერული ინჟინერიის სტუდენტები და პროფესიით სამივე ინჟინერები ვართ, მაგრამ განაწილებული გვაქვს სხვადასხვა საქმეები გუნდში. ისე როგორც ამ საქმეს სჭირდება შესაძლებლობა. აი ამ პროგრამის ფარგლებში სწორედ ეს შესაძლებლობა აქვთ ამ სამი თვის განმავლობაში, რომ რაღაცა ბიზნეს გეგმაც დაწერონ, ანუ მენტორები წავთ, რომლებიც ეხმარებიან დაუშვათ ფინანსური გეგმის აწყობაში, მარკეტინგზე აქვთ დამატებითი კიდევ ტრენინგები. რაღაცა ესეთი მრავლის მომცველი სამთვიანი ინტენსიური კურსია, რომელიც აძლევს პრინციპში მათ საშუალებას თუ მოინდომებენ, რომ დაწერონ რეალური ბიზნეს გეგმები, რეალურად წარმოადგინონ უკვე პროტოტიპები, რაც პრინციპში შემიძლია ვთქვა, რომ 6-ვე გუნდის შემთხვევაში ასე მოხდა 6-ვე ფინალისტმა. მზად არიან იმისათვის, რომ გააგრძელონ მუშაობა თავიანთ იდეებზე, მიუხედავად იმისა, გახსნათ თუ არა ამ კონკრეტულ თქვათ შემთხვევაში ისინი გამარჯვებულები. ხო და ეხლა ეს მაინტერესებს, რას აპირებთ? როგორ უნდა გააგრძელოთ? რამდენად თქვათ მარტივი იქნება ეს უკვე სერიულ წარმოებაზე გადავდეს, ან რამდენიმე ისეთი დამზადდეს, რომელსაც მომხმარებელი ეყოლება, ამისთვის თქვათ რა თანხები გჭირდებათ, რა გზას მიმართავთ და ასე შემდეგ, ეს გეგმებიც მინდა რომ მომოყვათ. მოკლედ პირველ რიგში რომ მაქსიმალურად შევამციროთ პროდუქტის ფასი, ან თვითღირებულება, საჭიროა, რომ ეს ნაწილები, რასაც ვიწერთ, ჩვენ გავაკეთოთ. ამისთვის ვიყიდით ხელსაწყოებს, პირველ რიგში ეს უნდა გავაკეთოთ. ნუ შემდეგ ვეცებით მოვიძიოთ ინვესტიციები და ჩვენ გეგმა არის, რომ ეს ხელთათმანი გადავქმნათ ტელეფონის кейსში, რომელიც იქნება აი როგორც სტივ ჯობსმა iPhone-ი წარმოადგინა, ჩვენი აზრით ეგეთი რაღაც იქნება რა, кейსი იქნება ტელეფონის, ამ ხელთათმანი აღარ დაჭირდება, ტელეფონის кейსი იქნება ეს სენსორები, ну, სენსორები არა, კნოპკები იქნება, ხილაკები ბუდში და მოკლედ ამ кейსის გამოყენებით მოხდება იგივე რაც ხელთათმანით ხდებოდა და ეს იქნება ხელთათმანი უკიდურეს დაპატარავდება ეს ჩვეულებრივ უსინათლო, როდესაც გამოვაკარეთ, დაჭირდება არც ხელთათმანის გაკეთება არაფერი, უბრალოდ ჯიბე შეიძლება smartphone-ი და მის кейსზე იქნება დამონტაჟებული ეს ყველაფერი, რაც ხელთათმანზე არის. ამისთვის თანხის მოძიებას სად აპირებთ? ჯერ ესე კონკრეტული ახლა დეკემბერში ექნება შესაძლებლობა, რომ კიდევ შეხვდნენ უკრაინაში გაიზიარონ უცხოელების გამოცდილება, საერთაშორისო მენტორების გამოცდილება, მათი კონსულტაციები და მე აი ჩვენს იმპაქტები ესე არ ვიბანთ ხოლმე ხელს, როდესაც თავდება პროგრამა და ძალიან აქტიურად ვართ ჩართულები და დავეხმარებით ყველანაირად, რომ მაქსიმალურად მივეხმაროთ ინვესტორების. უკრაინაში სამივე გამარჯვებული გუნდი გაემგზავრება. რა ხდება იქ? რა ეტაპი არის მათთვის იქ უკვე, იმიტომ რომ ეს საერთაშორისო თქვათ შეკრების ადგილი ხდება და ბევრად თქვათ მეტი ინვესტორი შეიძლება მათთვის ხელმისაწვდომი გახდეს, ბევრად მეტი ადამიანს შეიძლება ეს ინფორმაცია ხელმისაწვდომი გახდეს და შეიძლება ბევრი კარგი ამბავი გამოვიდეს აქედან ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ამასაც 25-მდე ქვეყნის წარმომადგენელი იყრის თავში 25-ვე ქვეყნის გამარჯვებული გუნდი, რომელიც თავის გამოცდილებას ჩამოიტანს, თავისი ქვეყნის ინვესტიციების შესაძლებლობებს გააცნობს დანარჩენი გუნდის წევრებს, იქნებიან სხვა საერთაშორისო მენტორები, რომლებიც კიდევ უფრო მეტად დაახვეწინებენ ამ თუნდაც ინვესტორისთვის წარსადგენ პრეზენტაციას და ასე შემდეგ და ნუ იქ ძალიან კარგი კონტაქტების დამყარების საშუალება ექნება, რასაც იმედია რომ აუცილებლად გამოიყენებენ. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მე ამ გამოყენებულ შანსებზეც აუცილებლად საქმიანი დილის ეთერში მოყვებით. წარმატება მიგისროში, მე ზუსტად ვიცი რომ უკვე დღეიდან დაიწყება შემდეგი იმპაქტისათვის მზადება და ძალიან საინტერესო პროექტებისათვის მუშაობა. წარმატებას გისურვებთ თქვენს უკრაინაში და არა მხოლოდ ამ პროექტთან დაკავშირებით, მართლა ძალიან საინტერესო
ამბავი არის, რომელსაც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ექნება მთელი მსოფლიოსგან ყურადღება და რა ვიცი, იქნებ Steve Jobs-საც დავეციათ ძალიან მალე. და ამასაც ეთერში გაგახსენებთ აუცილებლად უახლოეს მომავალში. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. კეთიებანოიძეს Impact Hub თბილისის თანადამფუძნებელს და ივა კალანდაძეს პროექტ აპტექსტის წარმომადგენელს მას ვიძლებთ საქმიანი დილის ეთერში. ტექნოლოგიებს არ გავცდებით. რამდენიმე დღის წინ ნიუ-იორკში გამართულ Google-ის პრეზენტაციაზე სახელწოდებით Made by Google ამერიკულმა კომპანიამ საზოგადოებას ახალი მოწყობილობები გააცნო. მათ შორის მრავალთვიანი ინტერესის ობიექტი Pixel 4, ასევე ახალი ყურსასმენები და ჭკვიანი гаджеტები. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო თვის განმავლობაში ახალი პიქსელების შესახებ თითქმის ყველა ინფორმაციამ გაჟონა, მაინც წარმოდგენილი მოწყობილობების მნიშვნელობა ცხადია, რომ არ შემცირებულა. როგორია ერთ-ერთი საუკეთესო smartphone და რა სიახლეების შესთავაზა მომხმარებელს Google-მა, მარიამა და მე გაგვაცნობს დეტალებით. მარიამ, დილა მშვიდობი. დილა მშვიდობი, სანა, მე შევეცდები Google-ის ვრცელი პრეზენტაცია სულ რამდენიმე წუთში ჩავატიო და აქედან ყველაზე მნიშვნელოვანი მოგიყვეთ. სიახლეების ჩამონათვალს კი ყურსასმენობით Pixel Buddy-ით დავიწყებ, რომელსაც ისევე როგორც მის პირველ ვერსიაში ჩამონტაჟებული აქვს პირადი ასისტენტის ფუნქცია, ხოლო მთავარი განსხვავება არის ის, რომ ახალ მოდელში ხმა ავტომატურად რეგულირდება, მაგალითად მეტროში ხმაურის ზრდის პარალელურად ყურსასმენებში ხმის ჟღერადობაც იზრდება. განსხვავებაა ისიც, რომ ერთი დატენვით 5 საათი ძლებს ის, ხოლო кейსში ჩადების და უსადედოდ დატენვის შემთხვევაში 24 საათი. კომპანიის წარმომადგენლები გვარწმუნებენ, რომ ახალი Pixel Buddy სტაბილურად ინარჩუნებს smartphone-თან კავშირს Bluetooth-ის მეშვეობით, short distance-ციაზეც კი მაგალითად 100 მეტრის რადიუსზე. ეს რამდენად სარწმუნოა, არ ვიცი. მომხმარებლები კი გარკვევას 2020 წელს შეძლებენ, რაც შეეხება ღირებულებას ის $179. მაგრამ Google-ის მომხმარებლები განსაკუთრებული მოლოდინით ახალ smartphones ელოდნენ, რომელიც წინასწარი ვარაუდით უნდა ყოფილიყო ერთ-ერთი საუკეთესო ვერსია ბაზარზე smartphone-ის. ამიტომ ცხადია, გვაინტერესებს ყველას დეტალურად, რატომ გაჩნდა ასეთი მოლოდინები, ინტერესი და საბოლოო ჯამში ის პროდუქტი, რომელიც შეთავაზებული არის მომხმარებლისათვის, რა ფუნქციებს ატარებს. ანა, ახალი smartphone-ის სხვათაშორის უკვე შეფასდა ოცნების ტელეფონად და გეტყვით რატომაც. მოკლედ, მოწყობილობას motion screen-ის ფუნქცია აქვს, რომელიც მფლობელს საშუალებას აძლევს smartphone-ი ხელის მოძრაობით შეხების გარეშე მართოს. მაგალითად, თუ მაღვიძარეს რეკვისას smartphone-ს ხელს მიუახლოვთ და დაბალ ხმაზე დაიწყებს რეკვას, ხოლო დაქნევის შემთხვევაში გამორთავს მას, ხელის დაქნევითვე შეგიძლიათ გადაერთოთ მუსიკა ან უპასუხოთ ზარს. უნდა აღინიშნოს ასტროფოტოგრაფიის რეჟიმის, რომელზეც არაოფიციალური წყაროები ბევრს საუბრობდნენ, თუმცა Google-მა პრეზენტაციაზე დეტალურად ახსნა თუ როგორ მუშაობს Pixel 4-ის 3 კამერა, მათ შორის ერთ-ერთი და Pixel-ის სერიის smartphone-ებისათვის ახალი ტელეფოტო კამერა, რომელსაც ოპტიკური და ციფრული ფოკუსის ჰიბრიდი აქვს. Smartphone-ის 2 კამერა 12 მეგაპიქსელიანია, ტელეფოტო კი 16 მეგაპიქსელიანი. ასტროფოტოების გადაღების შესაძლებლობის საიდუმლო კი smartphone-ის პროგრამულ ნაწილშია ჩამონტაჟებული. Pixel 4-ის შექმნელებმა აუდიო ჩამწერზეც გააკეთეს ასევე აქცენტი, ხელოვნური ინტელექტის დახმარებით voice recorder-ი რეალურ დროში შეძლებს თქვენი საუბრის ტექსტად ქცევას. შესაბამისი ჩანაწერის ტექსტის მოძიება კი საძიებო ველში საუბრისას წარმოქმნილი კონკრეტული სიტყვების ან სიტყვათა შეთანხმების ჩაწერის გზით შეგეძლებათ. აღსანიშნავია, რომ ეს ოპერაციები ტელეფონშივე ხდება ეგრეთ წოდებული cloud-ის დახმარებით. მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როდის იქნება ოცნების ტელეფონის შეძენა შესაძლებელი და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი რა ეღირება? და ან Pixel 4-ის ყიდვა ამერიკის შეერთებულ შტატებში უკვე დაიწყო და მისი ფასი მოდელების მიხედვით $179-დან იწყება და იზრდება, თუმცა უცნობია ჯერჯერობით როდის იქნება ის ხელმისაწვდომი ქართველი მომხმარებლისთვის. გარდა ამისა, კიდევ ერთი სიახლე, რომელიც Google-მა წარადგინა საზოგადოებას, ეს არის ნოუთბუქი Pixel Book Go. 13 დიუმიანი სენსორული დისპლეის წონა 1 კილოგრამია და გაყიდვაში 27 ოქტომბრიდან ჩაეშვება და ასევე გეტყვით, რომ 64 გიგაბაიტიანი შიდა მეხსიერებით $659 ეღირება, 4K დისპლეით კი ცოტა მოგვიანებით გამოვა და $1399 ეღირება. გარდა ამისა, Google-მა $129-იანი როუტერი Google Wi-Fi-ით წარადგინა. ეს სიახლე განსაკუთრებით მათ გაუხარდებათ, ვისაც მაგალითად დიდი სახლი აქვს, Wi-Fi სიგნალი კი ნახევარ სახლზეც არ ყოფნის და სურს ხარისხიანი Wi-Fi, ანუ სწრაფი Wi-Fi სახლში. უნდა აღინიშნოს, რომ Google-ს აქამდე ჰქონდა მსგავსი მოწყობილობა on-hub, თუმცა მის კონცეფციაში არ შედიოდა დიდი სახლის შედეგად შეგვიძლია დავემშვიდობოთ სუსტ სიგნალებს, ინტერნეტის დაკარგვას და Wi-Fi-სთან დაკავშირებულ სხვა მრავალ პრობლემას, რადგან მათ ჭკვიანურად შეუძლია თქვენს გადაადგილებასთან ერთად გადაერთოს კავშირები და უზრუნველყოს ყველაზე ოპტიმალური სიჩქარეები. ეს ყველაფერი კი აპლიკაციით კონტროლდება. აქვე გეტყვით, რომ შესაძინად წინასწარი შეკვეთები Google Stories-ზე ნოემბრიდან დაიწყება და გაყიდვაში უკვე დეკემბრიდან ჩაეშვება და ბოლოს Google-მა Home Mini-ის გაუმჯობესებული ვერსიას წარადგინა Nest Mini, რომელსაც წინამორბედის მსგავსად შეუძლია
მუსიკის დაკვრა, თუმცა გაუმჯობესებულია ხმის ჟღერადობა და თავისით რეგულირდება ხმაურის ზრდასთან ერთად. ასევე გაიზარდა ფუნქციების რაოდენობაც, მოწყობილობას შეუძლია პასუხები გასცეს შეკითხვებს ან და დააყენოს მაღვიძარა, რაც შეეხება ღირებულებას ის $59 შეადგენს. Google ფაქტობრივად ახალ ოჯახის წევრებს თავაზობს ეტაპობრივად სხვადასხვა гаджеტის სახით. მადლობა მარია მიმოხილვისათვის, ძალიან საინტერესო ამბები გველოდება წინ და ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ მომავალშიც მსგავსი სიახლეების თქვენთვის გაცნობას და არც აქამდე დაგუკლია მაყურებლისათვის თანამედროვე ტენდენციები და იმ დარგებზე ინფორმაციის მიწოდება, რომელიც საკმაოდ სწრაფი ტემპით ვითარდება და მასში შესვლა მომგებიანი. ამჯერად 3D პრინტერი დამზადებულ ტექნოლოგიებზე უნდა მოგიყვათ, რომელსაც Forbes-მა საკმაოდ ვრცელი სტატია მიუძღვნა და რა თქმა უნდა თავისი გაანგარიშებებით დაურთო. ლევან თაღიაშვილი გვერდება ამჯერად და ის მოგვიყვება მეც ამ თემაზე. ლევან დილამშვიდობისა. მას შემდეგ რაც ბაზარზე 3D პრინტერი გამოჩნდა, წარმოების სტრუქტურა და ნოუ-ჰაუ რადიკალურად შეიცვალა და ეს ყველაფერი განსაკუთრებით რამდენიმე სფეროზე აისახა. მათ შორის ავიაციაზეც. როგორც Forbes წერს, ამის მთავარი მიზეზი მატერიის სიმსუბუქე და წარმოების ხარჯების სიმცირეა, რადგან 3D პრინტერით ნებისმიერი მოწყობილობის შექმნა გაცილებით იაფიუჯდებათ NASA-ს და სხვა მსგავსი მასშტაბის ორგანიზაციებს. საქმიანი დღის ეთერში ვართ და ცხადია, რიცხვების გარეშე წარმოუდგენელია ნებისმიერი თემის მიმოხილვა, თავდაცვისა და საჰაერო კოსმოსური ტექნოლოგიების ბაზარი, რომელიც 3D პრინტერით შექმნილ მოწყობილობებს მოიცავს, დღეს $1,560 მილიონი ღირებულებისაა. 2026 წელს კი ის თითქმის $6 მილიარდ მიაღწევს, რაც იმაზე მიანიშნებს, რომ დარგის განვითარება შეუქცევადი პროცესია და სამომავლოდ 3D პრინტერებზე მოთხოვნა მხოლოდ და მხოლოდ გაიზრდება. 3D პრინტერის ისტორია ჯერ კიდევ 80-იანი წლებიდან იწყება, როდესაც NASA-მ პლასტიკური ნივთების წარმოებისთვის ლაზერის გამოყენება დაიწყო, სწორედ ეს გახდა 3D პრინტერის წინამორბედი. რამდენიმე ათეული წლის წინ მხოლოდ მარტივ მატერიაზე იყო შესაძლებელი ამ მოწყობილობით მუშაობა, თუმცა დღეს თითქმის ნებისმიერი მასალისგან შეგიძლიათ 3D პრინტერით მოწყობილობის შექმნა. იქნება ეს ნეილონი, შუშა, ვერცხლი, ტიტანი, რკინა, ცვილი, პოლიკარბონიტი და ასე შემდეგ. თავდაპირველად ტექნოლოგია ძალიან ნელა მუშაობდა და ახლობით 1 საათი სჭირდებოდა პატარა ზომის კუბის შექმნას, თუმცა 21 საუკუნეში არა მხოლოდ ცხოვრების, არამედ მანქანების მუშაობის ტემპიც აჩქარებულია, რასაც ნაკლები ენერგია და რესურსი მიაქვს. მართალია ჯერჯერობით თვითმფრინავების სრულად აწყობა არ ხდება 3D პრინტერით, თუმცა ცალკეული ნაწილები მარტივად მზადდება და როგორც Airbus-ი ითვლის, კომერციული თვითმფრინავების შეკეთების ბაზარი დაახლოებით $180 მილიარდით გაიზრდება მომდევნო 20 წლის განმავლობაში, რაც დამატებითი შესაძლებლობა იქნება 3D პრინტერზე მომუშავე კომპანიებისთვის. ვინც ის იქნება ერთ დღესაც ასტრონავტები კოსმოსში სწორედ 3D პრინტერით დამზადებული ხომალდითაც კი გაფრინდნენ, ასე რომ ჩვენი მაყურებლისთვის ეს რიცხვები და ტენდენციები წესით ბევრს უნდა ნიშნავდეს და თუ ვინმეს მომავალზე გათვლა და პოტენციური ბაზარი გაინტერესებთ, 3D პრინტერის ტექნოლოგიები ერთ-ერთი საუკეთესო მიგნება იქნება თქვენი ბიზნესისთვის. მადლობა ლევან, საინტერესო ამბებისათვის. ეს ტექნოლოგიური ბლოკიდან უკვე სარეკლამო პაუზაზე უნდა გადავიდეთ და ბიზნეს სიახლეებით დაგებრუნდებით, რომელთან დაკავშირებით ძალიან ბევრს BMG-ს გუნდის წევრები შრომობენ და თქვენ შეგიძლიათ მუდმივად გაეცნოთ განახლებულ ამბებს BM.GZ-ზე. სარეკლამო პაუზა და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ინფორმაციით 2018 წელს საქართველოში ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავალი ფულის მწყობილობითი უნარის გათვალისწინებით $11,429 იყო და ამათ შენებლით საქართველოს 191 ქვეყანას შორის 107 ადგილი დაიკავა. შატილში ახალი სკოლა აშენდება, საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციამ გაავრცელა გიორგი კახარიას განცხადება, რომელშიც აღნიშნულია, რომ დამწვარი სკოლა-პანსიონის ნაცვლად ახალი სკოლის მშენებლობა იგეგმება, პროექტს კი მთის განვითარების ფონდი დააფინანსებს. დვალმა და აქიმიძემ რუსთავიური 60%-იანი წილის დაბრუნებისათვის სასამართლოს მიმართეს. TI მთავრობას ურჩევს წინა საარჩევნო ხელფასების და პენსიის მატებისაგან თავი შეიკავონ. იოტას კონფერენციის მონაწილეები საგადასახადო სფეროში განხორციელებულ რეფორმებს გაეცნენ. ალნების მხარდაჭერით კი თბილისის საერთაშორისო აქტუალური ასოციაციის ზოგადი დაზღვევის სექციის ასტინის კონფერენცია ასტინ კავკასიის ლოკალ ჩეპტერი გაიხსნა. კონფერენცია რეგიონში პირველად ტარდება და მიზნად ადგილობრივი აქტუალური პროფესიის განვითარებას ისახავს.
2019 წლის შიმშილობის მსოფლიო ინდექსის მიხედვით 107 ქვეყანას შორის პანამასთან და დომინიკის რესპუბლიკასთან ერთად საქართველო 39-51 ადგილებს ინაწილებს. ანგარიში Concern Worldwide-მა და World Out Green Life-მა მოამზადეს და მასში აღნიშნულია, რომ შიმშილობის მსოფლიო ინდექსის 2019 წლის კვლევის მიხედვით 2000 წლიდან გლობალური მასშტაბით შიმშილობის დონე მცირდება, თუმცა მეტი აქტივობის განხორციელებაა საჭირო. იქვე აღნიშნულია, რომ ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში შიმშილობის თვალსაზრისით ყველაზე საგანგაშო ვითარება. ასევე 5 ქვეყანაში სირიის არაბულ რესპუბლიკაში, ჩადში, იემენში, მადაგასკარსა და ზამბიაში შიმშილობის თვალსაზრისით სხვა ქვეყნებთან შედარებით საგანგაშო მდგომარეობა ფიქსირდება. შიმშილის თვალსაზრისით სერიოზული და საყურადღებო ვითარებაა კიდევ 42 ქვეყანაში. საქართველოზე უკეთესი პოზიცია მეზობელ ქვეყნებს შორის აზერბაიჯანსა და სომხეთს უჭირავს. ამ თემაზე დეტალებით ცოტა მოგვიანებით უფრო ცვლად ვისაუბრებთ. მსოფლიო ბანკი კი დადებითად აფასებს საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობას და აღნიშნავს, რომ მიუხედავად რეგიონში არსებული რთული ვითარებისა, ქვეყანა განაგრძობს ეკონომიკურ ზრდას. ამასთან დაკავშირებით მსოფლიო ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა სირილ მიულერმა ფინანსთა მინისტრთან შეხვედრისას თქვა. ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით, საერთაშორისო სავალუტო ფონდსა და მსოფლიო ბანკის ჯგუფის ყოველწლიური შეხვედრების ფარგლებში გამართული მოლაპარაკებისას მხარეებმა ქვეყანაში მსოფლიო ბანკის მიერ მხარდაჭერილი საინვესტიციო პროექტების მიმდინარეობა მიმოიხილეს, მათ შორის მთავრობის რეფორმები და სამომავლო თანამშრომლობის საკითხები. ივანე მაჭავარიანმა მსოფლიო ბანკის ვიცე-პრეზიდენტს ასევე ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა გააცნო და 2020 წლის ბიუჯეტის პრიორიტეტული მიმართულებები, ასევე ყურადღება საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო S&P-ს მიერ საქართველოს სუვერენული რეიტინგის გაუმჯობესების მნიშვნელობაზე იყო გამახვილებული. აპირებს თუ არა მთავრობა გაიზიაროს მამუკა ხაზარაძის მოწოდება და პოტენციური ინვესტორებს დაუგზავნონ წერილი, რომლითაც ანაკლიის სპორტის პროექტის მიმართ მხარდაჭერას დააფიქსირებენ. ამ კითხვაზე პასუხს გუშინ მედია ეკონომიკის მინისტრისაგან ელოდებოდა. ნათია თურნავას თქმით, ანაკლიის სპორტს უპრეცედენტო მხარდაჭერა აქვს როგორც იურიდიული, ასევე ფინანსური მიმართულებით. გარდა ამისა, თურნავასთან დაისვა კითხვა, როცა ანაკლიის კონსორციუმი მთავრობას პროექტის საბოტაჟში ადანაშაულებს, მეორეს მხრივ ხელისუფლების პირველი პირები და კი განცხადებები იმის თაობაზე, რომ კონსორციუმიდან თვალთმაქციური განცხადებები კეთდება. ხაზარაძის ფინანსური და გონებრივი რესურსები არ გააჩნია, რომ პორტი ააშენოს. ამ ფონზე სერიოზული ინვესტორები როგორ შეხედავენ პროექტს და გეგმავს თუ არა მთავრობა, რომ დაწეროს წერილი, რომელზეც კონსორციუმის წარმომადგენლები მიუთითებდნენ. ეს არის ერთადერთი პროექტი, რომელიც არის შეტანილი ქვეყნის კონსტიტუციაში. ეს თავისთავად არის უმაღლესი დასტური იმისა, რომ ჩვენთვის ეს პროექტი არის პრიორიტეტული. მსგავსი პროექტები ყველგან ხორციელდება მთავრობის მხარდაჭერის ფონდზე და მთავრობის მხარდაჭერა არის ცალსახად გამოხატული პროექტის მიმართ. აქედან გამომდინარე იმ მაღალი რეიტინგებიდან, რაც სამბოლოო დროს კიდევ უფრო უმჯობესდება მეგულისხმობ ჩვენ საინვესტიციო გარემოს. გამომდინარე იმ ფაქტიდან, რაოდენ დიდი მხარდაჭერა უკვე გამოხატა მთავრობამ და სიტყვით, საქმით, ფინანსურად ამ პროექტის მიმართ, სერიოზულ ინვესტორებს კითხვები არ უნდა გაუჩნდეს. კიდევ ერთი თემა, რაზეც მინისტრმა განმარტებები გააკეთა, საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტს უკავშირდება. 2014 წელს შეგახსენებთ, რომ დაანონსებული პროექტი, რომლის ფარგლებშიც საქართველოს 90% ინტერნეტიზაცია უნდა მომხდარიყო და რომელიც ქართულ ფონდის დონორობით 150 მილიონი დოლარით უნდა დაფინანსებულიყო, ფაქტობრივად დღეს შეჩერებულია. ეს რამდენიმე დღის წინ ანალიტიკასთან მინისტრმაც დაადასტურა, უფრო მეტიც, BMG-ს რამდენიმე თვის წინ ქართულშიც დაუდასტურა, რომ პროექტს არაფინანსებენ, მას შემდეგ რაც ახალი დაფინანსებელი გამოჩნდა, თუმცა ამაზე არაფერი დაზუსტებული არ თქმულა. ნათია თურნავამ კი გუშინ ახსნა, რომ ქართულს როლი ინტერნეტიზაციის პროექტში, ასევე ზოგადად პროექტის არსებულ მდგომარეობაში ამ დროისათვის შეჩერებულია, თუმცა ინტერესის შემთხვევაში ფონდის მხრიდან არსებობს მზაობა, რომ ნებისმიერ პროექტში, რომელიც ბიუჯეტისთვის იქნება რთულად ასაწევი, ჩაერთოს. ქართულ ფონდს არასოდეს უთქვამს უარი ინტერნეტიზაციის პროექტზე. ყოველთვის გამოხატავდა და დღესაც გამოხატავს დაწყობნას, მიიღოს მონაწილეობა ისეთ პროექტებში, სადაც მთავრობას ხელისუფლებას სჭირდება დახმარება და სადაც კერძო ბიზნესის ინტერესი დაბალია. თავის დროზე, როდესაც ეს პროექტი დაიწყო, ქართულ ფონდმა საკმაოდ სერიოზული სოლიდური თანხები გაიღო და დააფინანსა როგორც სტრუქტურის შექმნა, ასევე პირველადი კვლევები, რასაც ჩვენ ახლა ვიყენებთ. შემდგომში რა მოდელითაც ყალიბდებოდა ეს პროექტი, ამ მოდელმა გამოიწვია გარკვეული კრიტიკა კერძო სექტორიდან.
და ამან შეაფერხა გარკვეულწილად ამ პროექტის განვითარება. ჩვენ ახლა ვაკეთებთ ამ მოდელის განახლებას. მოდელი უნდა იყოს იმდაგვარი, რომ კერძო ბიზნესთან ჩვენ არ შევდიოდეთ კონკურენციაში. უახლოეს პერიოდში ჩვენ მოგახსენებთ თუ როგორ და რა გზით განვითარდება ეს პროექტი. პროექტი არის თავისთავად ძალიან საჭირო. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მართლაც ძალიან სწრაფად განვაახლებთ ინტერნეტიზაციის პროექტს. როდესაც იქნება დაზუსტებული უკვე ბიუჯეტი და მოდელი, შემდეგ ვისაუბრებთ ამის დაფინანსების წყაროებზე. სოფლის რწმუნებულები საჯარო მოხელეები აღარ იქნებიან. ამას შესახებ საჯარო სამსახურის შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებები გულისხმობს, რომელსაც საქართველოს პარლამენტი განიხილავს. ცვლილების თანახმად ეგრეთ წოდებული სოფლის რწმუნებულებისათვის საჯარო მოხელის სტატუსის გაუქმება იგეგმება და ისინი ადმინისტრაციულ ხელშეკრულებებზე გადავლენ. ეს კი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს შეფასებით მათი სრულად პოლიტიზების და წინასაარჩევნოდ ვიწრო პარტიული მიზნებისათვის გამოყენების რისკებს ზრდის. ორგანიზაციის შეფასებით მერის წარმომადგენლების პოლიტიზების თავიდან ასარიდებლად უნდა შენარჩუნდეს მათი პროფესიული საჯარო მოხელის სტატუსი, რაც ასევე მნიშვნელოვანია ინსტიტუციური მეხსიერების შენარჩუნების და სახელმწიფო სერვისების პოლიტიკურად ნეიტრალურ გარემოში მიწოდების უზრუნველსაყოფად. ამასობაში საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტოს თავმჯდომარემ ბიზნეს მედია საქართველოს აქტიური მოკითხვის შემდეგ განმარტებები გააკეთა. ალექსანდრე რევია ამბობს, რომ სააგენტო აქცენტს აკეთებს პროექტზე, რომელთა საინვესტიციო ღირებულება სულ მცირე 5 მილიონი ლარია. საუბარია პროექტებზე ინოვაციური და ციფრული ეკონომიკის, ტრანსპორტის, ენერგეტიკა, მრეწველობის და განათლების სფეროებში შექმნის დღიდან სააგენტომ მათივე ინფორმაციით უკვე 10-ზე მეტი პროექტი განიხილა, რომელთა ნაწილზეც დადებითი რეკომენდაცია გაცემული, ნაწილი კი უფლებამოსილ შენიშვნები დაუბრუნდა. პროექტები, რომელზეც სააგენტომ ამ ეტაპზე დადებითი რეკომენდაციები გასცა, ძირითადად საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ქარის ელექტროსადგურების განვითარებას გულისხმობს. რევიას განცხადებითვე სააგენტოს საქმიანობის შეფასება ბიუჯეტის ათვისების ჭრილში თვისობრივად არასწორია, ვინაიდან მთავარი ფუნქცია ამ სააგენტოსი პასუხისმგებლიანი ინვესტორების პრაქტიკისა და შედეგებზე ორიენტირებული საინვესტიციო პოლიტიკის ხელშეწყობა. მთავრობამ თავი უნდა შეიკავოს 2020 წლის არჩევნებამდე რამდენიმე თვის განმავლობაში პენსიის და საბიუჯეტო ორგანიზაციების თანამშრომლების ხელფასების მატებისაგან. ეს კიდევ ერთი რჩევაა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მხრიდან 2020 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით. არასამთავრობო ორგანიზაცია მიუთითებს, რომ მთავრობამ უნდა გაითვალისწინოს მის მიერ მიღებული სტრატეგიული დოკუმენტების მოთხოვნები და სახელმწიფო ვალის შემცირებაზე უნდა იფიქროს ნაცვლად ვალის ზრდისა. უკვე რამოდენიმე წელია მეორდება, ვერ აკავებენ გაზრდილ ხარჯვას და წელს 9 თვის გასული 9 თვის საშუალო თვიური ხარჯი როა ვიყოთ გაცილებით მეტია, ვიდრე დაგეგმილი იყო როგორც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში, ასევე საზოგადოებრივი ჯანდაცვის პროგრამებში და სადღაც 40-50 მილიონამდე შეიძლება დაჭირდეს ნოემბერ-დეკემბერში, ამიტომ ჯანდაცვის პროგრამებს დამატება ხარჯის, ხო? და ეს გამამართლებელი საბუთი მოკლედ ვერ იქნება ის, რომ ეს სწორად ვერ დავგეგმეთ, ხო, ბიუჯეტი გეგმება, იმიტომ რომ ეს მეტნაკლებად აუცილებლად სწორად უნდა დაიგეგმოს. ან უნდა გადადგა ისეთი ნაბიჯები, რომ პროგნოზირებულზე მეტი ხარჯვა რაღაცნაირად შეაკავო. პროფკავშირების საერთაშორისო კონფედერაციის გენერალური ასამბლეა 2020 წელს თბილისში გაიმართება. გადაწყვეტილება ბრიუსელში პროფკავშირების საერთაშორისო კონფედერაციის გენერალურ საბჭოს ხდომაზე გუშინ მიიღეს. თავად პროფკავშირების ინფორმაციით კანდიდატებს შორის იყვნენ და თბილისის კონკურენციას უწევდნენ სინგაპური, მელბურნი, ტოკიო, სან-პაულუ და რომი. არქიმ მარქელების ზრუნავენ პროექტის ფარგლებში ისრაელში ქალაქ ლუდში საკვირაო სკოლა მამული გაარემონტა. ისრაელს სალომე ჭიპაშვილის სტუმრობდა და მეტ დეტალს სწორედ მის მიერ მომზადებული სიუჟეტიდან შევიტყობთ. დეველოპერულმა კომპანია არქიმ სოციალური პასუხისმგებლობის კამპანიის არქელების ზრუნავენ ფარგლებში მორიგი კონტრიბუცია ამჯერად ისრაელში განახორციელა. არქიმ ქალაქ ლუდში საკვირაო სკოლა მამული გაარემონტა, რომლის დაფუძნების აუცილებლობა ჯერ კიდევ 2017 წელს ისრაელში ემიგრაციის ზრდამ გამოიწვია. ხელისუფლებაში უამრავი ქართველობა გაბნეული და ისრაელშიც რამდენიმე ათეული ათასი ქართველია უკვე. უამრავი მსურველი იყო
გახსნილიყო ესეთი სკოლა. საბედნიეროდ გამოჩნდნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც შეძლეს დახმარება და ეს იდეა რეალიზირებული იქნა საქართველოს საპატრიარქოს მეშვეობით, რომლის პატრონაჟის ქვეშ არის ეს სახლი, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით და რაც თავარია არქი დეველოპერული კომპანია არქი, რომელმაც მოგცა გამოგვიყო ფინანსური რესურსი, რომ სკოლა გაგვერემონტებინა და ყველა ამბობს, რომ ეს არის ჩვენი საქართველო. ემიგრანტობით გამოწვეული მშობლიური ენის დავიწყება უცხოარც არქის ერთ-ერთი დამფუძნებლისთვის აღმოჩნდა. ამ სკოლის შექმნა და ამ სკოლის განვითარება მნიშვნელოვანია ჩემთვის. ვიცი როგორია ემიგრანტობა, ჩემთვის იყო მნიშვნელოვანი, რომ როგორც კი შეიძლება ისრაელში შევქნათ რამე, რომ ქართველ ემიგრანტებს, ქართველ მოსახლეობას ისრაელში დაეხმაროს და პოზიტიური შეღავათი შეგვიძლია როგორც არქი დავეხმაროთ რამეში და სერიოზული რამე შევქნათ განათლებას რაც ეხება, იქვე დამთავრდი. საკვირაო სკოლა მამული უკვე 1 წელია ისრაელში მყოფი ემიგრანტებისთვის პატარა საქართველოა, რომლის ფუნდამენტური მიდგომა ბავშვებისთვის ქართული ენისა და მამულის სიყვარულის, ღირებულებების სწავლა წარმოადგენს. სკოლაში ამჟამად 26 ბავშვი სრულიად უსასყიდლოდ სწავლობს. ჩვენთვის ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ არ დავივიწყოთ ქართული, ვისწავლოთ ქართული ბავშვებმა წერა კითხვა. 18 წელია აქ ვართ, სწავლობთ ნელ-ნელა ქართულს, უფროს ვასწავლე უკვე და სწავლობ საქართველოში. მოვედი აქ როგორც მშობელი, ჩემმა შვილმა შეისწავლოს ქართული წერა კითხვა და 1 წლის განმავლობაში უკვე ეს მეტნაკლებად საუბრობთ ქართულად და წერა კითხვაც ვიცით და გავაგრძელე აქ მუშაობა როგორც პედაგოგმა, ბავშვებს ვასწავლი ხელოვნებას. ჩემთვის ეს ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს და ბავშვებისთვისაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. ის ბავშვები, რომლებიც აქ დაიბადნენ, სავალდებულოა იცოდნენ ენა და წერა კითხვა და ეს სკოლა აძლევს ყველაფერს ამის საშუალებას. არქის ბრენდის იდენტობის მთავარი ფასეულობა ზრუნვაა. ზრუნვა არა მხოლოდ არქელებზე, არამედ გარშემოყოფებზე და გარემოზე. საკვირაო სკოლა მამულის კამპანია არქელების ზრუნავენ ფარგლებში დაგეგმილი არაერთი აქტივობიდან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია. პარლამენტის საბიუჯეტო ოფისმა 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში შესატანით ცვლილებების პროექტზე და ასე 2020 წლის ბიუჯეტის პროექტზე დასკვნა გამოაქვეყნა, რაზე კეთდება აქცენტი მათი მხრიდან. ამ თემით უნდა გავაგრძელოთ საქმიანი დილის ეთერი. ვახტანგ ჩალაფეიქრიშვილი, პარლამენტის საბიუჯეტო ოფისის მაკროეკონომიკური ანალიზა და საგადახდელო პოლიტიკის განყოფილების უფროსია ჩვენთან ერთად. სტუდიაში შემოგვიერთდა თათია ჩაფიჩაძეც. მოგესალმებით და მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მშვიდობისა კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და მადლობა ბატონო ვახტანგ სტუმრობისთვის. დავიწყოთ 2019 წლის ბიუჯეტით, არაერთხელ მიმოგვიხებია ეს თემა, თუმცა თქვენთან ერთად დასკვნის საფუძველზე კიდევ ერთხელ ვილაპარაკოთ თქვენი დასკვნა, რას ემყარება ასე ვთქვათ და რა ტიპის აქცენტები გააკეთეთ. ბატონო, მოგესალმებით. რაც შეეხება ჩვენს ანალიზს, ჩვენს დასკვნას, დავიწყოთ 2019 წლის ცვლილებებიდან. როგორც თქვენც ნახავდით, 2019 წლის ცვლილებები ძირითადად არის ტექნიკური ხასიათის გადანაცვლებები, რაც შეეხება მის ფუნდამენტს, მაკროეკონომიკურ პარამეტრებს, როგორც ნახეთ, შეიცვალა მთლიანი შიდა პროდუქტის პროგნოზი არ შეცვლილა, უბრალოდ ფასების მიმდინარე ტენდენცია არის ასახული და შესაბამისად მისი ფუნდამენტი ეს მაკროეკონომიკური პარამეტრები ოდნავ არის შეცვლილი. საგადასახადო შემოსავლები არ არის შეცვლილი, ცვლილება არ განიცადა, უბრალოდ მის მუხლებში არის გადანაცვლებები იქ დამატებული ღირებულების მოიმატა დამატებული ღირებულების გადასახადი, აქციის გადასახადი ცოტათი დაიკლო. ანუ მოკლედ რო ვთქვათ, გათვალისწინებულია 9 თვის განმავლობაში არსებული ტრენდები და მის შესაბამისად არის დაკორექტირებული მიმდინარე 3 თვის განმავლობაში მისაღები შემოსავლები. რაც შეეხება ხარჯებს, აქაც უკვე ტექნიკური ხასიათის გადანაცვლებებია, როგორც მოგეხსენებათ, გარკვეული გრძელვადიანი პროექტების მიმართულებით რაღაც პროექტები გადავადა, შემდეგი ან დასრულების ეტაპებმა გადაიწია შემდეგი წლისათვის და მათთვის გადასაცემი თანხები, ანუ ამ ასათვისებელი თანხები გადაიწევს შემდეგი წლის ბიუჯეტში და შესაბამისად საინვესტიციო გრძელვადიანი შეღავათიანი კრედიტების რაღაც ნაწილი, რაღაც დაახლოებით 400 მილიონამდე შემცირებულია. შემცირებული ან პროექტები არ არის შეჩერებული, უბრალოდ გადატანილია რაღაც შემდეგ პერიოდებში, ხოლო მის საპირწონედ, ასე ვთქვათ, გაზრდილია შიდა დაფინანსების
კუთხითში დავალის მობილიზება გაზრდილი და მისი მეშვეობით არის სხვა საშუალო პროექტებში გაწერილი სხვა პროექტების ათვისება არის თქვენი გათვლებით 2019 წლის ბიუჯეტში იყო მაგალითად საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტისგან რეკომენდაცია, რომ ეკონომიკური ზრდის პროგნოზი წლევანდელი დაკორექტირებულიყო. თქვენი გათვლები რამდენად ეთანხმება ამ პროგნოზს, თუ ეთანხმება მთავრობის მიერ წარმოდგენილ ნაწილს, რამდენად შეიძლება რომ ბოლო კვარტალი იყოს ისეთივე ტემპით წარმოდგენილი, როგორც წინა კვარტალების მაჩვენებელი? ჩვენი პროგნოზი, რომელიც 2019 წლის ივნისში გავაკეთეთ, ცოტათი განსხვავდებოდა მთავრობის პროგნოზისგან. ჩვენ გვაქვს 4 და 7 და ჯერჯერობით ჩვენ არ შეგვიძლია ეს პროგნოზი და მიმდინარე ტრენდიდან გამომდინარე. თქვენ და საერთაშორისო ფონდის ემთხვევა. სავალუტო ფონდის 4 და 6-ია. ხო, ჩვენ შემდეგ გამოაქვეყნეს სავალუტო ფონდმა 4 და 6-ია. ხომ, ასე რომ თუმცა ჩვენ განვაახლებთ ამ პროგნოზს უკვე 1 თვის შემდეგ, როდესაც 9 თვის შეფასება უკვე, ანუ ეკონომიკური შეფასება დაიდება, და ასევე ველოდებით ხოლმე ჩვენი მნიშვნელოვანი სავაჭრო პარტნიორების ეკონომიკური ზრდის ტემპების მონაცემებს და ასევე მათ პროგნოზებს, რომლებიც უკვე ახლა ეს 1-2 დღეში უკვე ცხადი იქნება და ამის მიხედვით დავაკორექტირებ. თუმცა მიმდინარე პერიოდში შეიძლება ვთქვათ, რომ პრობლემა ანუ ის პროექტი რაც წარმოდგენილი იყო, მისაღებ საერთაშორისო კარგი პრაქტიკაა, რომ 0.1 0.2 მთავრობა ცდილობს, რომ კონსერვატიული იყოს ცოტა ნაკლები აიღოს, რომ მე არ დააგდეს საერთაშორისო კარგი პრაქტიკით, თუმცა 4 და 6, 4 და 5, 4 და 7 დიდ განსხვავებას უკვე შეიძლება არ გვაძლევს, რადგანაც ინფლაციის მაჩვენებელი შეიძლება 0.1. ანუ ბოლო კვარტალში ძლევდებით ისეთივე ტემპს ფაქტობრივად თქვენ როგორც წინა რომ გითხრათ 2000 ივნისში ველოდებოდით დაახლოებით იგივე სიმპტომი გვაქვს ცოტა მეტი, თუმცა ის სანამ მესამე კვარტლის რაღაცა ნიშნები არ გამოიკვეთება, ცოტა ძნელია, თუმცა იმედი ვიქონიოთ, რომ კარგი ტემპი გვექნება. 2020 წლის ბიუჯეტის ეკონომიკური ზრდა როგორ რამდენად რეალისტური მიგაჩნიათ 5%-იანი, რამდენიმე დღის წინაც ვსაუბრობდით საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხელმძღვანელთან ერთად, რომელიც ამბობდა, რომ ნუ ბანკს და მთავრობას მოუწევს ბევრი მუშაობა იმისთვის, რომ რეალურად ეს შედეგი დადგეს. თქვენთვის რამდენად რეალისტურია, რაზეა ზოგადად გათვლილი 2020 წლის ბიუჯეტი, სოციალურია უფრო თუ ეკონომიკური მიმართულებით? ასე ცალკე გამოყოფა, რომელი მიმართულებით არის ცოტა ძნელია. მოდი დავიწყოთ მაშინ ისე ეკონომიკური ზრდის რეალობა რამდენად რეალისტურია ეს 5%-იანი. ისევ დავიწყოთ ჩვენი პროგნოზების შედარება. ჩვენ ისევ ბოლო პროგნოზი, რომელიც გავაკეთეთ ივნისში, უფრო მეტი გვაქვს ვიდრე 5.2. 2018 ნოემბერში 20 წლის შესახებ გქონდა 5.3, თუმცა მიმდინარე ეკონომიკური საერთაშორისო ეკონომიკური პროცესების რაღაც სავაჭრო, ასე ვთქვათ, მოსალონელი სავაჭრო ომების და ასე შემდეგ, თურქეთის გათვალისწინებით ცოტათი, კი ბატონო, ცოტათი დაკორექტირდა და შევამცირეთ 5.16-მდე, 5.2-მდე, თუმცა უფრო მეტია ვიდრე მთავრობის მიმდინარე პროგნოზი. ისევ ის კონსერვატიული დაგეგმვის ის შეიძლება ვახსენოთ, თუმცა ეს ჩვენი პროგნოზი, როგორც ჩვენს ყოველწლიური პროგნოზირების დოკუმენტში ხოლმე აღნიშნული, ემყარება იმ დაშვებებს, რომ ისე განვითარდება სოფლიო ეკონომიკური მოვლენები, როგორც მაგალითად იმ კონკრეტულ პერიოდში არის ნაპროგნოზები და ასევე ჩვენ ვეყნობით ხოლმე ბიუჯეტის გარკვეულ ხარჯვით მონაცემებს, საინვესტიციო მიმართულებით, როგორც ვიცით, ინვესტიციების მულტიპლიკატორი საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტორია და ჩვენ გვაქვს ასეთი დაშვება, რომ თუ ბიუჯეტის ეს პარამეტრები შესრულდა, ამ დაგეგმილთან მიმართებაში მეტნაკლებად კარგად შესრულდა და საერთაშორისო ეკონომიკური ფონიც ისეთი იყო, როგორც მიგვაჩნდა იმ პერიოდისათვის, ამ 5.1-5.2 ნიშნულოვანი პრობლემა არ უნდა ქონდეს. მოდი ახლა მაშინ მთავარი ინდიკატორებს ვიყოთ, რომელიც 2020 წლის ბიუჯეტში არის განყოფილი, მათ შორის შეცვლილი არის 2020 წელში მაგალითად თრიალში და პროდუქტთან მიმართებით, რა ქვია, მცირედ გავდა და შემცირებული არის ტენდენცია ბიუჯეტის დეფიციტის, რასაც ახლა კონკრეტულ დოკუმენტს ვიღოთ თქვენ მიანიშნებთ, ასევე განსაზღვრულია შემოსულობების ნაწილი. აი ეს პარამეტრები ჩავშალოთ თქვენი შეფასებით, რამდენად არის პირველ ვარიანტში, რომელიც ფინანსის სამინისტროს აქვს წარმოდგენილი დაბალანსებული. ხო, ეს დაბალანსება ახლა სუბიექტური ცნება არის, ვიღაცისთვის შეიძლება იყოს უბრალოდ მე შემიძლია ახლა ფინანსის სამინისტროსი მოვისმენთ, თქვენი გვაინტერესებს, როგორ არის შეფასებებს, როგორც იცით, ამ კუთხით
თავს ვიკავებთ, რადგანაც არ ვაკეთებთ შეფასებას რეკომენდაციას, უბრალოდ შემიძლია მოგახსენოთ, რომ თლიანი შიდა პროდუქტთან მიმართებაში შეიძლება მხოლოდ ამ სარმა შევხედოთ, მე შევხედოთ ასევე თლიან მონაცემს, აბსოლუტურ მონაცემს, რადგანაც თლიანი შიდა პროდუქტი შეიძლება დაკორექტირდეს 20 წლის ან ზრდის ან კლების მიმართულებით და ერთი და იგივე რიცხვი მის მიმართებაში გამოჩნდეს ან მეტი ან ნაკლები, ხო? რაც შეეხება ახლა შემოსულობებს, მართალი ვძანდებით, გაზრდილია შემოსულობების 19-თან მიმართებაში გაზრდილია როგორც შემოსულობები, ასევე გადასახდელების მუხლი და როგორც თქვენს მოგეხსენება, ხარჯების მიმართულებით ძირითადად სოციალური და განათლების ხარჯები არის გაზრდილი, თუმცა ასევე გაზრდილია ინფრასტრუქტურული პროექტები. ასევე ბალანსია ეს ისე რომ ვთქვათ ეკონომიკური შეგვიძლია ვთქვათ სოციალურზე, ეკონომიკურზე ძალიან ძნელია თქვა რომ მაგალითად უნდა ყოფილიყო 10 თუ უნდა ყოფილიყო 20, ხო? ეს ანუ ეკონომიკური შეხედულების, გემოვნების საკითხია, თუმცა გაზრდილია ორივე მიმართულება და ბალანსი უკვე მის შეფასების რომელიცგანაც თავს შევიკავოთ, იმიტომ რომ თქვენ თუ შეგვიძლია რომ შეაფასოთ გარკვეულწილად საერთაშორისო გამჭირვალობამაც გავრცელა გუშინ განცხადება, სადაც მთავრობას ურჩია რომ ბოლო თვეებში თავი შეიკავოს ხალხასების და პენსიების როსტის თქვენ რამდენად ხედავთ ამ რისკებს და მოსყიდვის ასეთ ეს პირდაპირ კიდევ ჩვენ მანდატიდან გამომდინარე ჩვენ ვართ საბიუჯეტო ოფისი, რომელიც არანაირ პოლიტიკურ თქვენ გაქვთ მინიშნებული პრიორიტეტების ცვლილება რა მიმართულებით არის ბიუჯეტში. მოდით აი ამ ნაწილზე გითხარით, მაშინ თქვენი დასკვნა ამ პრიორიტეტებში იმ ანალიზის შედეგად, რომელიც 2020 წლის ბიუჯეტის პროექტს უკავშირდებოდა, რა მიმართულებით არის გადანაწილებული მომავალ წლის ბიუჯეტში წლევადელ ბიუჯეტთან შედარებით პრიორიტეტები. კი ბატონო, პრიორიტეტები როგორც ახლა აღნიშნეთ, არის ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორც მოგესალმებით 19 წლიდან გადმოდის რაღაც ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებიც ახლაც უნდა გაგრძელდეს და ახალი დაემატოს ახალი ინფრასტრუქტურული პროექტები. პრიორიტეტად არის გამოყოფილი, როგორც მოგესალმებით, პენსია იზრდება 20 ლარით 1 იანვრიდან და 70 წელს გადაცილებული ადამიანების უკვე 30 ლარით. ასევე პრიორიტეტია განათლების მიმართულება, გაზრდილი ამ მიმართულებითაც, როგორც მოგესალმებით, გარკვეული ადამიანების საპენსიო მიღწეული პედაგოგების გამოსვლა ხდება სისტემიდან და ახლა ანუ ამ მიმართულებით პრიორიტეტი შეიძლება იყოს, რომ არის ორი მიმართულებით, სოციალური და განათლების მიმართულებით და ასევე ინფრასტრუქტურული პროექტების კი ბატონო, ვალზე მინდოდა რომ კითხავთ, ვალიც იზრდება და იგივე კოზანძემ ცოტა ხნის წინ თქვა რომ დაბალანსებულია შიდა პარამეტრებით მთლიან შიდა პროდუქტთან და შემდეგ. თქვენი პასუხი და თქვენი დასკვნა როგორია ვალთან მიმართ? კი ბატონო, ვალიც ასეთი საკითხია, რომელზეც ერთიანი აზრია შეიძლება არასდროს არ ქონდეს, თუმცა თუ ანუ ამის ესეც რაღაცა პარამეტრთან მიმართებაშია ყოველთვის საფიქრალი. ამ შემთხვევაში თუ ჩვენ შევხედავთ თავისუფლების აქტთან ჩვენი ორგანულ კანონთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, ძალიან შორს ვართ ამ ზედაზღვართან, ზედაზღვარისგან 45%-მდე იზრდება და შემდეგ პერიოდებში თუ შევხედავთ ნაერთი ბიუჯეტის 4 წლიან პროგნოზს, მოსალოდნელია რომ ეს პროცენტი დაიკლებს. რა თქმა უნდა, ერთწლიანი და ერთწლიან ტრენდზე საუბარი ცოტა ძნელია, თუმცა ოდნავ იზრდება მართალი ვძანდებით თლიანი შიდა პროდუქტთან მიმართებაში ვალი. თუმცა ეს არ არის რაღაც საგანგაშო მაჩვენებელი, რომელიც რაღაც ეკონომიკურ მდგრადობას ან რამე პრობლემებს შეუშვიდა კი ბატონო. გისმენა აი მაშინ გავაგრძელებ ამ ნაწილში შიდა ვალის გაზრდა რამდენად შეიძლება იყოს პრობლემური ბიუჯეტისათვის და ზოგადად ხარჯვითი ნაწილისათვის თანხის განკარგვის მიმართულებით, რომ ამაზე ძალიან ბევრი დისკუსია იყო, მათ შორის იმ ვალის ვალდებულებებთან დაკავშირებით და შეისუსტა ხელისუფლებამ ვალდებულებებს თქვა შიდა ვალით დამატებით თანხის მიღების და ასე შემდეგ. ანუ სულ ესეთი საინტერესო კითხვები გაქვთ. ესეთი საინტერესო საკითხია, იმიტომ რომ არსებობს ორი სახის რისკი, რომელიც შეიძლება უკავშირდებოდეს შიდა და საგარეო ვალს. პირველი ეს არის საპროცენტო განაკვეთის რისკი და გაცვლითი კურსის რისკი. ხო? და მთავრობას აქვს გარკვეული საშუალებიანი გეგმა, რომ ეს რისკები დააბალანსოს გარკვეული მიმართულებით. თუ შიდა ვალს შედარებით მაღალი პროცენტი აქვს, გარეო ვალს დაბალი პროცენტი აქვს, გარეო ვალი საგარეო
შოკებისადმი მოწყვლადია, ხოლო შიდავალი მდგრადი არის ამ მიმართულებით. ამიტომ გარკვეული 1 ან 2 წლის განმავლობაში შიდა და საგარეო ვალის ეს დეკომპოზიციის სვლილება ეს ჩვეულებრივი მაკროეკონომიკური მენეჯმენტის შემადგენელი ნაწილია და პრობლემა წნეხი შეიძლება იყოს ლარზე ამ რეალობიდან გამო. წნეხი იმდენად შეიძლება იყოს და შეიძლება არა, ეს უკვე შეიძლება ვთქვათ რომ ეს ეროვნული ბანკი უყურებს რა თქმა უნდა ამ პარამეტრებს და მას აქვს თავისი ლიკვიდურობის პროგნოზი, ანუ ეს რა გავლენას მოახდენს ფულის მასაზე, რა გავლენას მოახდენს ეკონომიკაზე და თუ ის პარამეტრები წარიმართება იმ დადგენილ საზღვრებში, რომლებიც თავრობის მიერ არის გამოცხადებული და შესაბამისი ინსტიტუტების მიერ წინასწარ ხდება მისი ანალიზი და მასზე წინასწარი პასუხი, ამიტომ ასეთი შოკებს აღარ წარმოადგენს ეკონომიკისათვის. შეიძლება თუ არა გამოვიტანოთ დასკვნა, არ ვიცი რამდენად შეძლებთ თქვენ ამაზე კომენტარს ეკეთებას, მაგრამ იმ ფონზე მესმის რომ ტექნიკური საკითხი არის, ეროვნული კურსის ბიუჯეტში დაფიქსირება, იმოცებული მომცემს, მაგრამ რაც დაფიქსირდა, ნუ არ არის ხალხურად სახარბეულო თქვა მოსაწონი, მაგრამ თქვენ რაც ახსენეთ, შეიძლება ვიფიქროთ თუ არა რომ თავრობას ნდობა მათ შორის ეროვნული ვალუტის მიმართ სიმყარესთან დაკავშირებით, ან გადაზღვევა არ ქონდა და სწორედ ამიტომ იყო არჩეული შიდავალის თქვათ ზრდა საგარეო ვალთა შედარებით. ასეთ ცალსახად თქმა ალბათ არ იქნება მართებული, რადგანაც შიდავალის და გარევალის დეკომპოზიციას რო შევხედავთ, სამკუთხედად მაღალი პროცენტია საგარეო ვალდებულებების და შესაძლებელია რომ მთავრობას გარკვეული პერიოდიდან მოყოლებული ქოვდეს ეს სტრატეგია, რომ რაღაცნაირად გარკვეულ პერიოდში ეს თანდათან დააბალანსოს რაღაც ამართულები და შეიძლება უბრალოდ ამ შემთხვევაში მაღალი გაცვლითი კურსის, შედარებით მაღალი გაცვლითი კურსის პირობებში უბრალოდ დაემთხვა. კი ბატონო, უბრალოდ ეს წინასწარ გამოცხადებული რაღაც ნდობა არ აქვს, რა თქმა უნდა, ამის თქმა. სამი თვეა კიდევ დარჩენილი ბიუჯეტის განხილვამდე და დასრულებამდე დარწმუნებული ვარ კიდევ გვექნება სასაუბრო ამ თემაზე. მადლობა თქვენი დროისთვის და სტუმრობისთვის. ვახტანგ ჩალაფეიქრიშვილი, პარლამენტის საბიუჯეტო ოფისის მაკროეკონომიკური ანალიზისა და საგადასახადო პოლიტიკის განყოფილების უფროსი სტუმრობდა. საქმიანდილის ეთერში. მადლობა თათია და მადლობა ვახტანგ. თქვენ და ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, სიახლე გვაქვს თბილისის აეროპორტით მოსარგებლეთათვის. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრებს უკვე კომპანია ბენ ექსკლუზივის ტაქსები მოემსახურებიან და კომპანია აეროპორტიდან მგზავრთა გადაყვანას ახალი ჰიბრიდული ელექტრომანქანებით უზრუნველყოფს. მგზავრების ტარიფი ქალაქის სხვადასხვა უბნების მიხედვით იქნება 30-დან 40 ლარამდე. ეს მათთვის, ვინც ყოველდღიურ ვაჭრობაში ერთება ხოლმე ახალ ჩამოფრენილი დედაქალაქში. აეროპორტში განთავს და ასევე კომპანიის ოფისი, სადაც მგზავრები შეძლებენ წინასწარ შეიძინონ მგზავრობის ბილეთი და შეარჩიონ სასურველი მარშრუტი. ეს ინფორმაცია კი მძღოლს ავტომატურად გადაეცემა ავტომობილში სპეციალურად დამონტაჟებულ ეკრანზე. გარდა ამისა, ტრანსპორტში განთავსებული არის ტაქსომეტრები, რაც სერვისის საფასურს განსაზღვრავს იმ შემთხვევაში, თუ კი მგზავრი თბილისის გარეთ მიემგზავრება. მოკლედ, თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების მმართველი კომპანია ტავჯორჯია თბილისის საერთაშორისო აეროპორტის ტაქსი სერვისის ექსკლუზიური მიწოდების უფლებაზე უკვე ინტერესთა გამოხატვა ჯერ კიდევ 2019 წლის ივლისიდან აცხადებდა და შედეგიც უკვე დადებულია. ამ სერვისის მიწოდებაზე ინტერესი 6 კომპანიამ გამოთქვა და გამარჯვებული არის ბენ ექსკლუზივი, რომელიც სხვათა შორის ძალიან კარგ მოსახურებას თავაზობს სხვადასხვა მიმართულებით და სერვისს ნებისმიერ მსურველს და თუ კი ვინმე გზავრობას გეგმავთ თბილისის აეროპორტის გავლით, მე მგონი კარგი ამბავი არის იმ პრობლემის მოხსნა, რომელიც შემდეგ დედაქალაქში ცენტრში გადაადგილებას უკავშირდება ხოლმე. ხოდა მათთვის, ვინც ფრენას აპირებს, ან ელოდება და დახვედრას გეგმავს სტუმრობისათვის, მოდი ფრენის განრიგს გადავხვიდოთ, შემდეგ ძელოდიან ამითის პროგნოზს და საეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით.
საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს CP შოთა რუსთაველის სახელობის ეროვნული სამეცნიერო ფონდი, რომელიც ხელს ქვეყანაში მეცნიერების, ტექნოლოგიებისა და ინოვაციების სისტემის განვითარებას უწყობს, საქართველოში ყველაზე მსხვილ ბიზნეს გაერთიანებასთან თანამშრომლობის ახალ ეტაპზე გადადის. ფონდის გაცხადებული სტრატეგიით მათ ხელი საქართველოს ევროკავშირის ასოცირების შეთანხმების მოთხოვნებს მეცნიერების, ტექნოლოგიების და ინოვაციების სისტემის განვითარებას უნდა შეუწყო. ამ მიმართულებით როგორ და რა მიმართულებებით თანამშრომლობენ ასოციაციის წარმომადგენლები სახელმწიფო CP-თან ჩვენ სტუმრთან ერთად გავარკვევთ საუბარში. ლევან ვეფხვაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და ზვიად გაბისონია საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდის გენერალური დირექტორი გვერდებიან პირდაპირ ეთერში დილომშვიდობის მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მომბრძანებისთვის. ბატონ ლევან, თქვენგან დავიწყოთ თანამშრომლობის რა ფორმატზე გადადიხართ, რა სიტუაციებს აღნიშნული ურთიერთთანამშრომლობა. დილომშვიდობის საინტერესო კითხვაა. საქმე ის არის, რომ ჩვენ დღეს ვიწყებთ გარკვეულ პროცესს. ეს პროცესი დღეს მემორანდუმით ფორმდება, მაგრამ ეს მე მგონია, რომ რაღაც დასაწყისი იქნება ძალიან კარგი თანამშრომლობის პლატფორმის მეცნიერებისა და ბიზნესის, იმიტომ რომ ჩვენ რაც გვჭირდება დღეს საქართველოში, გვჭირდება არა მხოლოდ თეორიული კვლევები, არამედ ისეთი ტიპის კვლევები, რომელიც ამ ადამიანებს, ვინც ამ კვლევებშია ჩართული, დამატებით შემოსავალს მოუტანს. და ეს დამატებით შემოსავალი შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი მოხდება ამ კვლევების კომერციალიზაცია. მაგრამ ერთი არის, როცა მკვლევარი რაღაცა საკითხზე მუშაობს, მაგრამ განყენებულად, მაგრამ მეორე არის ბიზნესი, რომელმაც კარგად იცის, რა ტიპის შედეგი ამ კვლევის შეიძლება იყოს კომერციულად მათთვის საინტერესო და ბაზარზე უხეშად ვთქვათ გაყიდვადი. შესაბამისად, თუ კი ჩვენ მოახდენთ და ისეთ პლატფორმას შევქმნით, სადაც ბიზნესი და მეცნიერება, კვლევარები შეხვდებიან, ისაუბრებენ, ერთის მხრივ ბიზნესი დაინტერესდება იმ შესაძლებლობებით და უნარებით, რომელიც დღეს ჩვენს კვლევით ნაწილში გვაქვს და მეორეს მხრივ კვლევარები დაინტერესდებიან ბიზნესის მოთხოვნაზე, ხო? შესაბამისად, შეიძლება მივიღოთ ისეთ ტიპის პროდუქტები, რომელიც გაყიდვადი იქნება ბაზარზე და რომელიც დამატებით შემოსავალს მოუტანს როგორც კვლევარებს, ასევე იქნება საინტერესო ბიზნეს პროექტები ბიზნესისთვის. ანუ ბიზნესი ერთი არის, რომ არის სტანდარტული პროექტები, რომელიც შეიძლება შენ ჩადო ამუშავო, რაღაცა სტანდარტული უკუგება მიიღო, მაგრამ არსებობს ესეთი ტიპის ინოვაციური პროდუქტები, რომელშიც ჩადებამ შეიძლება 3-ჯერ 4-ჯერ მეტი უკუგება მოგცეს, სწორედ იმიტომ რომ ეს პროდუქტი არის ინოვაციური და მეორე იმიტომ რომ შენ ბაზარზე ხარ ამ ინოვაციური პროდუქტით პირველად. შესაბამისად, თუ კი ჩვენ შევხედავთ დღევანდელას თქვა ინოვაციურ პროდუქტებს, რაც ბაზარზე არსებობს, ეს ძირითადად შემოდის გარედან და ის უკვე აღარ არის ინოვაციური. თუ კი ჩვენ ადგილზე შევქმნით და წავახალისებთ გარკვეული ტიპის კვლევებს, რომელმაც შეიძლება მოგვცეს საბოლოო ჯამში რაღაცა ტიპის ინოვაციური პროდუქტები, მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხით ბიზნესთვის ეს იქნება ძალიან საინტერესო. ორ მხრივად მომგებიან თანამშრომლობაზე არის აქ საუბარი. რა ფორმატით და რა ფორმით ფიქრობთ თქვენ, რომ ამ მემორანდუმის თქვათ ამოქმედება პირველ ეტაპზე დაიწყოს? ეს იქნება თქვათ ასოციაციის წარმომადგენელთან ერთობლივი შეხვედრა და კონსულტაციები თუ ცალკეული ბიზნესის ინტერესების საპასუხოდ თქვენ შეარჩევთ იმ თქვათ კვლევარებს, რომლებიც შეიძლება ამ გამოწვევების საპასუხოდ თქვათ რესურსებს ფლობდნენ, ინტელექტუალური იქნება თუ დამატებითი, როგორ მოხდება აი იმ გეგმის განხორციელება, რომელზეც ახლა ბატონი ლევანი საუბრობდა? როგორც ლევანმა ახსენა, პირველი ჩვენი შეხვედრა დღეს იწყება პრინციპში მემორანდუმის გაფორმებით, მაგრამ ეს მხოლოდ დასაწყისია. ჩვენ გვეგმავთ უკვე 5 ნოემბერს ტექნოპარკში კონფერენციის გაკეთებას, ერთობლივი კონფერენციის და საქმიანი შეხვედრის გაკეთებას, სადაც პირველი გადაკვეთა მოხდება მეცნიერებისა და ბიზნესის. ჩვენ წარმოვადგენთ ბოლო 2-3 წლის განმავლობაში გამოყენებითი კვლევების დაფინანსებულ პროექტებს და ბიზნესს ექნება შესაძლებლობა გაეცნოს ამ პროექტებს და ნახოს მისი კომერციალიზაციის ეფექტი. ზოგადად გამოყენებითი კვლევების მიმართულება არა მარტო საქართველოში, არამედ ზოგადად აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში არის ძალიან დიდი გამოწვევა, რამდენად შეუძლიათ მეცნიერებს კომერციალიზაცია მოახდინონ იმ სამეცნიერო კვლევებისა, რასაც ისინი აწარმოებენ. ასე რომ ეს გამოწვევა აუცილებელია, რომ საქართველოს უპასუხოს, ამიტომ ჩვენ ძალიან ინტენსიურად ვცდილობთ, რომ ბიზნეს სექტორთან დავიწყოთ მეცნიერების გადაკვეთა, რაც აქამდე პრაქტიკულად არ ყოფილა. საერთაშორისო დონორების დახმარებით აკეთებდით ხოლმე, რამდენადაც მაქვს ინფორმაცია ადრე ერთ-ერთ სტუმართან საუბრობთ მათ შორის იმ კვლევებს, რომელსაც მეცნიერები ამა თუ იმ მიმართულებით ამ შემთხვევაში გეგმავდნენ. იყო თუ არა მცდელობები ცალკეულ ბიზნესებთან თემებიდან გამომდინარე, რომ აი ჩვენ ამ კვლევას ვაკეთებთ, თქვენთვის შესაძლოა საინტერესო იყოს, მომგებიანი იყოს, მსგავსი ინფორმაციის გაცვლა გამოსვლა. ასოციაციას ძალიან ბევრი წევრი ყავს, უმსხვილესი ბიზნესების წარმომადგენლები არიან გაერთიანებულები, მაგრამ მანამდე თუ იყო რაღაც ინდივიდუალური მცდელობები, რომ ესეთი თანამშრომლობა შემდგარიყო.
სამწუხაროდ მეცნიერებას ასეთი გამოცდილება არ ქონია და არც მცდელობა არ ყოფილა. ანუ პრაქტიკულად წარმოვიდგინოთ, რომ სამეცნიერო კვლევები მიმდინარეობს ბიზნესის დაკვეთის გარეშე, ანუ ისინი ქმნიან გარკვეული ტიპის, შეიძლება პატენტამდეც დავიდნენ, შეიძლება პროტოტიპამდეც დავიდნენ, მაგრამ უკვე ბიზნესში კომერციალიზაცია ვერ ხდება. ჩვენი იდეა სწორედ ის არის, რომ ყველაზე დიდ ასოციაციასთან შევძლოთ ჩვენს მიერ, არა მარტო ჩვენს მიერ გამოკვლეული გარკვეული პროექტების გადაცემა, არამედ მივიღოთ ბიზნესისგანაც შესაბამისი დაკვეთა იმ მიმართულებებით, რაც მათ ჭირდებათ სამეცნიერო კომპონენტის ჩართულობით. ბატონ ზიად, რამდენად ფართოა, ანუ შეთავაზებაში რას გულისხმობ? რამდენად ფართოა ეს კვლევების არეალი, ანუ რა მიმართულებით ხდებოდა აქამდე თქვა კვლევები და რა მიმართულებით შეიძლება რომ დაიწყოს ისეთ საინტერესო კვლევები, რომელიც ბიზნესაც მათ შორის საინტერესოა. მასშტაბებით რომ წარმოვიდგინოთ, დაახლოებით ყოველწლიურად სახელმწიფო 3 მილიონ ლარამდე ხარჯავს გამოყენებით კვლევების მიმართულებით. ჩვენ სოფლიო ბანკთან გვაქვს ახლა დასრულებული მოლაპარაკება, რომლის მიხედვითაც 3 მილიონ დოლარს მივიღებთ, რომელიც პრაქტიკულად 3-ჯერ გაზრდის ამ მიმართულებით დაფინანსება. მაგრამ თავარია ჩვენთვის ეფექტი. რამდენად ეფექტური იქნება საბოლოო ჯამში და ხომ არ დარჩება ეს თქვა ფუნდამენტური კვლევების გაგრძელებად, რაც ზოგადად ასეთი თქვა ცუდი პრაქტიკა იყო, რადგან ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ გამოყენებითი კვლევები ხშირად მეცნიერებისთვის ხდება ფუნდამენტური კვლევების გაგრძელება. ფუნდამენტური კვლევები ორი, რაც პრინციპულად მიუღებელია ყველა ქვეყანაში. გამოყენებითი კვლევების იდეა სწორედ ის არის, რომ სამომავლოდ პრაქტიკაში დაინერგოს. ხო, გამოყენებითი კვლევა ისე გამოიყენო. მე ლევან, აი რომელი მიმართულებით რა სექტორებს ასე ვთქვათ სჭირდება კვლევები დღეს საქართველოში ბიზნეს სექტორებს გულისხმობ გამოყენებითიც შეიძლება თეორია. მოდით ვთქვათ პირველ რიგში ჩვენ როცა გვერდ-გვერდ ვაყენებთ ბიზნეს და კვლევებს აქ არის არა მარტო შეთავაზება, ვთქვათ, კვლევების მხრიდან, რომ აი მე ეს კვლევა მაქვს და თუ გაინტერესებს, არამედ ისიც რომ ის ბიზნესი, რომელიც დღეს წარმოების ეტაპზეა, წარმოებაშია ჩართული და რაღაცა წარმოებს, მას სჭირდება რაღაცა ტიპის პროდუქტის ინოვაციურად ხედვა, დანახვა, ოპტიმიზაცია რაღაცა პროცესების და ამ შემდეგ და შეიძლება ესეთი ტიპის პროდუქტი, რომელიც მას აინტერესებს, სწორედ იყოს დაკვეთაც მოდიოდეს, იმიტომ რომ იცით რომ ხელოვნება, მეცნიერება და შემდეგ ისტორიულად სწორედ დაკვეთით ვითარდებოდა ხოლმე, როდესაც კონკრეტული ადამიანი გადაიხდიდა ფულს და მიიღებდა რაღაც პროდუქტს, ხო? შესაბამისად, თუ კი ჩვენ ეს პროცესი ჩავხდეთ, ანუ არა ის რომ ბიზნესთან მივიდეს ვიღაცა და უთხრას აი მე ეს პატენტი მაქვს და დააფინანსე, არამედ უკავშირის შესაბამისი არსებობდეს, რომ მოვიდეს ბიზნესზე, თქვას რომ მე მაქვს წარმოება, მე შემიძლია ეს და ეს გავაკეთო და თუ შეგიძლია რაღაცა კონკრეტული შევამთავაზო და ის წავიდეს და იფიქროს, რაღაცა ინოვაციური შესთავაზოს და მოიტანოს მაგიდაზე დადოს, ხო? ანუ ეს არის სწორედ ის, რაც ერთი ნაწილია. მეორე ნაწილი არის, რომ თუ კი შენ გაქვს ფინანსური რესურსი, თავისუფალი ფინანსური რესურსი და გაინტერესებს საინვესტიციოდ რაღაცა პროდუქტი, თუ ადამიანს უკვე გამზადებული რაღაცა ტიპის ინოვაციური პროდუქტი, რომელსაც ხედავ რომ ბაზარზე ხარ პირველი და ამაში ინვესტიცია შენთვის საინტერესოა, მე არ მგონია რომ ვთქვათ ადამიანი რომელიც ბაზარზე პირველობისთვის იბრძვის, უარს იტყოდეს ესეთ ტიპის პროდუქტზე. ანუ აქ არის ერთის მხრივ ერთი არის, როდესაც შენ როგორც ბიზნეს გაქვს გარკვეული წარმოება და ამ წარმოებაში რაღაცა გჭირდება და მიდიხარ და უკვეთავ და მეორე როცა ბიზნესთან მიდის უკვე მეწარმე და ეუბნება აი ესეთი პროდუქტი მაქვს და გაინტერესებს თუ არა. ხო და ის თუ დაინახავს რომ იცი რა ამ პროდუქტს აქვს რაღაცა გრძელვადიანი ციკლი რომელიც მე უკუგებას მომიტანს რაღაცა ორჯერ სამჯერ მეც შეიძლება მეც იმიტომ რომ ეს ინოვაციური პროდუქტია და ახალი პროდუქტია ბაზარზე, ხო? რატომაც არა, მე მგონი რომ ბიზნესი ამ ვთქვათ ინვესტიციას განახორციელებს. რა შეეხება თქვენს თანამშრომლებს, ანუ თქვენი წევრები, ის ადამიანები სამ ყველაფერზე მუშაობენ, რამდენად იყო მათგან გამოხმაურება ამ საკითხზე, რამდენად არის მზაობა, საერთოდ რომ მსგავსი ფორმატით თანამშრომლობა მომავალში შედგეს და გაგრძელდეს და გრანტიორებს, მეცნიერებს გულისხმობთ. დიახ, რა თქმა უნდა. ვინც შეიძლება რომ ამ თანამშრომლობაში ჩართული მხარე იყოს და თქვენი როგორც მენეჯმენტის როლი რაში იქნება გამოხატული? ეს არის მთელი ციკლი, ასე ვთქვათ, ბოლო კითხვიდან რომ დავიწყოთ, არის მთელი ციკლი, როდესაც იწყება სამეცნიერო კვლევები, ის გადის გარკვეულ ეტაპებს. ეს ეტაპები შეიძლება დაიწყოს საქართველოსდან და დასრულდეს, ვთქვათ, ევროკავშირში, რადგან ჩვენ ESF-ი ყავს შემოყვანილი გამოყენებითი კვლევების შეფასების და ექსპერტიზის ნაწილში და ამიტომ ძალიან იმედით უყურებთ, რომ უფრო მაღალი ხარისხის სამეცნიერო კვლევებს დავაფინანსებთ, მაგრამ ამით არ უნდა დასრულდეს სამეცნიერო კვლევები. უახლოეს პერიოდში ძალიან ინტენსიურად ჩაერთვება ჯიტაც, ანუ ინოვაციებისა და ტექნოლოგიების
სააგენტო, რომ პატენტირებისა და პროტოტიპის შექმნის ნაწილში მიეხმაროს რუსთაველის ფონდს. მზაობა რა თქმა უნდა მეცნიერებისგან არის, რადგან მათაც ძალიან კარგად იციან, რომ მხოლოდ კვლევები არ სრულდება ამითი, რადგან არსებობენ მეცნიერები, რომლებიც წმინდა თეორიულ ნაწილში მუშაობენ, მაგრამ არიან მეცნიერები განსაკუთრებით ინჟინერინგის ნაწილში, სადაც ძალიან აინტერესებთ ის, რომ მათი ვთქვათ გამოგონებები, მათი ინოვაციური ტექნოლოგიები პროტოტიპად და შემდგომ ბიზნესში დაინერგოს, რაც ამის კულტურა არ არის. ასეთი ჯაჭვი დღემდე არ არსებობდა პრაქტიკულად. რუსთაველის ფონდს არ აქვს, რა თქმა უნდა, იმის უფლებამოსილება, რომ ეს ჯაჭვი ბოლომდე შეკრას, აქედან გამომდინარე გვჭირდება ამ ჯაჭვის ნაწილები შევქმნათ, ასე ვთქვათ და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი თავად ბიზნესი უშუალოდ ჩაერთოს, რადგან დღემდე არ ხდება არანაირი კომუნიკაცია, მეცნიერება ვითარდება თავისთვის და ბიზნესი ვთქვათ ანუ ვითარდება თავის მიმართულებით. იგივე ლევანის აზრი მინდა უბრალოდ რომ გავაგრძელო იმ ნაწილში, სადაც ვთქვათ დღევანდელ პროექტებზე, სადაც ჭირდება, მაგალითად იგივე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე თქვენ იცით რომ უამრავი ნაწილი და კომპონენტია კვლევითი კომპონენტები, რომელშიც უამრავ ფულს ხარჯავენ კომპანიები, იგივე სატენდერო განაცხადების შეტანის დროს ან ნებისმიერ ფაზაში. იგივე ურთულესი ვთქვათ საინჟინრო კონსტრუქციების აგების დროს და ასე შემდეგ. ამ ნაწილებში ჩვენ ვფიქრობთ რომ მეცნიერებას ჩართვა შეუძლია. ენერგეტიკაში არა? მათ შორის რა თქმა უნდა ენერგეტიკაში. რა გამოცდილება დააგროვეთ ამ პერიოდს? ან თქვენ ახსენეთ რომ ევროპაშიც გამოწვევაა, ხო? აი ვისთან თანამშრომლობთ? ნუ ზიად აი რა ტიპის გამოცდილება გაქვთ უკვე დააგროვებული და მიდის თუ არა ვთქვათ ევროპაშიც იგივე ფაზიდან მიმართულებით რომ ბიზნესთან რაღაცნაირად კავშირი იყოს ამ სამეცნიერო კვლევებში? რა თქმა უნდა, თქვენ იცით რომ რამდენიმე კვირის წინ საქართველოს გახდა ევრაქსესის წევრი, ეს გახლავთ კვლევებისა და ინოვაციების ევროკომისიის სტრუქტურა, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სტრუქტურა, ამას ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ჩემპიონთა ლიგაში შევედით, ასე ვთქვათ, მაგრამ ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა და ვალდებულებები. თავისთავად თქვენ კარგად იცით, რომ ევროკავშირი პერიოდულად ქართულ მეცნიერებას აწვდის რეკომენდაციებს, მათ შორის ძალიან ცნობილია 23 რეკომენდაცია, საიდანაც პრაქტიკულად 7 ეხება სწორედ კომერციალიზაციის ნაწილს. ანუ ყველაზე სუსტი ნაწილი, ასე ვთქვათ, ქართული მეცნიერების არის სწორედ კომერციალიზაციის ნაწილი. Horizon 2020-ის პროექტები, Horizon 2020-ის გაგრძელება, Horizon Europe მთლიანად კონცენტრირებული იქნება გამოყენებით კვლევებზე. ამიტომ ძალიან იმედით უყურებთ იმ ნაწილს, რომ ევრაქსესში ჩართულობა საშუალებას მოგცემს, რომ გამოცდილება ამ მიმართულებითაც ევროპელებისგან ავიღოთ. წარმატებას გისურვებთ დღეს გაფორმებულ პრესონალურად. მთავარი ესე ტიპის კომუნიკაციაში არის ის, რომ ახალგაზრდა ადამიანს, რომელსაც დღეს რომელიც დღეს შეიძლება ნიჭიერი ადამიანია პოტენციურად, მას შეიძლება კვლევებში ჩართვის შესაძლებლობა სრული კონდეს, თუ ის პერსპექტივას ვერ დაინახავს, რომ ამ კვლევების შედეგი დადგება და რაღაცა უგუგება ეკრება ცხოვრებაში, ხო? ადგება და წავა და ისწავლის ისევ ბიზნეს ადმინისტრირებაზე და ასე შემდეგ, ხო? და აი ეს ბიზნეს ადმინისტრირების მაგისტრები იმდენი ყავს ამ ქვეყანაში, ხო, უკვე ძალიან ბევრია, აღარ გჭირდება ხალხო და ჩვენ პრობლემა შეიქმნა იქ, რომ ჩვენ თუნდაც გვაქვს კარგი სკოლები. იგივე ეგრეთ წოდებული კომაროვის სკოლა თუ ვეკუას სკოლა და ასე შემდეგ, ხო? ვეკუას სკოლი დავიწყე პირველი ნამდვილად, იმიტომ რომ ვეკუას სკოლა მომდამთავრებული ბოდიში ჩემს სკოლას და მაგრამ ეს ბავშვები რომ ამთავრებენ იმის გამო რომ პერსპექტივა ვერ ხედავდნენ ბოლო 30 წლის განმავლობაში, მიდიოდნენ ისევ ბიზნესში, მიდიოდნენ იგივე მათემატიკის ფაკულტეტიდან, მიდიოდნენ მერე ბანკებში მუშაობდნენ 90-იანებში და შემდეგ მერე წავიდნენ სხვა მიმართულებით. ანუ პრობლემა ის არის, რომ ჩვენ მთელი თაობის წყვეტა გვქონდა. და პრობლემა შეიქმნა ის, რომ მეცნიერებაში ახალგაზრდები ძალიან ცოტაა, არის საშუალო ასაკზე მაღალი ადამიანები, საშუალო მაღალი ადამიანები, რომლებიც თავის დროზე საბჭოთა კავშირის დროს იყვნენ კვლევების ჩართული და მაშინ კომერციალიზაცია კვლევების არ ხდებოდა. შესაბამისად, ჩვენ გვჭირდება ცოტა ამ მიმართულებით გარდატეხვა, მენტალიტეტის გარდატეხვა, რატო? იმიტომ რომ პირველი ადამიანს გაუჩნდეს, ახალგაზრდა ადამიანს გაუჩნდეს мотиваცია, რომ დარჩეს. რომ დაინახოს, რომ ის თუ რაღაც კარგს გააკეთებს, ეს კარგი ბაზარზე გაიყიდება და შეიძლება იმაზე მეტი მიიღოს, ვიდრე ბიზნეს ადმინისტრებას რომ დაამთავრებს და რაღაც კლერკად იმუშავებს რომელიმე ბანკში. ხო, ეს არის მთავარი და თუ ჩვენ ამას მივახცევთ, იქნება ძალიან კარგი. და ამით მეცნიერებაც უფრო მომხიბვლელი გვინდა რომ გახდეს როგორც პროფესია, იმიტომ რომ ფიზიკურად რაც ლევანმა თქვა, პრაქტიკულად ხიდჩატეხილობის პრობლემა გვაქვს. შუათაობა საქართველოს ტერიტორიაზე ისეთი, რომლებიც მაღალი კლასის მეცნიერებას ქმნიან, ძალიან ცოტა გვყავს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ახალი თაობის ჩართულობა გავაძლიეროთ, სხვა გზა უბრალოდ არ გვაქვს. რაც ლოგიკურად
ელემენტარულად და ბუნებრივად მოცემულობამ შექმნა, ხო? რა თქმა უნდა. იმედი მაქვს, რომ პირველ შედეგებსაც აუცილებლად გაგვისევებთ. დღეს იწყება, შეიძლება ითქვას ეს მრავალეტაპიანი თანამშრომლობა მემორანდუმის გაფორმებით, რომელიც ბიზნეს ასოციაციასა და სამეცნიერო ფონდ შორის შედგება. მადლობა თქვენისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ლევან მეფხვაძეს, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს და ზრდით გაბისონია, საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდის გენერალურ დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ხოლო ამ ასოციაციის წევრები Forbes-ისთვის ძალიან საინტერესო ისტორიების ინსპირაცია არაერთხელ გამხდარან და იმედია მომავალშიც მოსაყოლის კითხვისათვის ბევრს მოგცემენ. Forbes რომ რეიტინგები უყვარს, ამაში დიდი ხანია დავრწმუნდით. ქართული გამომცემლობა 2019 წლის პირველი 9-თვის ყველაზე პოპულარული სტატიების რეიტინგს აქვეყნებს და საინტერესო ამიჯერად ყველაზე მეტად საზოგადოების ყურადღება რომელმა სტატიებმა მიიპყრო და მოდით გადავხედოთ ჩამონათვალს. Forbes-ში 2019 წლის პირველი 9-თვის ყველაზე კითხვადი სტატიებია. ან აკლია ან არა. Forbes-ის მთავარი რედაქტორის გიორგი ისაკაძის ედიტორიალმა TBC ბანკში განვითარებულ მოვლენებზე მე-10 ადგილი დაიკავა. სტატიამ ვებზე 6000-ზე მეტი ნახვა და 3100-ზე მეტი გაზიარება დააგროვა. მეხუთე მუხლი, მეხუთე ფლოტი, მეხუთე თაობა, მეხუთე ელემენტი. საქართველოს ნატოში გაწევრიანების პერსპექტივებით 7000-ზე მეტი ადამიანი დაინტერესდა, ხოლო 4700-მა ის გააზიარა კიდეც. ალექსი პეტრიაშვილის ბლოგპოსტი საერთო რეიტინგში მე-9 ადგილზეა. 7000-ზე მეტი ნახვითა და 5300-ზე მეტი გაზიარებით მერვე ადგილს ციფრული მარკეტინგის ქართული სააგენტოს რედბერის სიახლე იკავებს, რომელმაც საქართველოს კაპიტალისგან 3.200.000 ამერიკული დოლარის ინვესტიციის მოზიდვის შესახებ განაცხადა. რეიტინგშია ნინო ზამბახიძის გამოსვლა თეთრ სახლში. სტატიას 8000-ზე მეტი ნახვა და 5700-ზე მეტი გაზიარება აქვს. 100.000 ლარზე მაღალი წლიური ხელფასი საქართველოში მოსახლეობის მხოლოდ 0.21%-ს აქვს. შოთა ტყეშალაშვილის სტატია Forbes-ის აგვისტოს-სექტემბრის ნომრიდან მე-6 ადგილზე 8000-ზე მეტი ნახვით და 4300 გაზიარებით მოხვდა. ხუთეულს 2020 წელს დაგეგმილი DGG-ს მნიშვნელოვანი ცვლილებების პირველადი ანალიზი ხსნის. გელა ბარშოვის მოსაზრება საგადასახადო კოდექსში დაგეგმილ ცვლილებებთან დაკავშირებით 11000-მა ადამიანმა გადაავლო თვალი. 7900-ზე მეტმა კი ის გააზიარა. Forbes-ის ქართული რეიტინგები კვლავ განსაკუთრებული ინტერესით სარგებლობს. საქართველოს ყველაზე შემოსავლიანი კომპანიების ვინაობით 20000-ზე მეტი ადამიანი დაინტერესდა, ხოლო 11200-მა ის გააზიარა კიდეც. სამეულშია Forbes-ის კიდევ ერთი რეიტინგი. საქართველოს ყველაზე მომგებიანი კომპანიების ასეული 20000-ზე მეტმა ადამიანმა ნახა, ხოლო 13700-მა ის გააზიარა. საქართველოს უმსხვილესი კომპანიების ათეულით კი 32000-ზე მეტი ადამიანი დაინტერესდა. Forbes-ისა და Grant Thornton-ის პირველი ქართული რეიტინგი თითქმის 17000 გამზიარებლითაა წარმოდგენილი. და ბოლოს 9-თვის მონაცემებით Forbes-ის ყველაზე კითხვადი სტატია განათლებას ეხება. რამდენად აკმაყოფილებენ ქართული უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები საერთაშორისო სტანდარტებს. Forbes-ის ანალიტიკა რეიტინგში პირველ ადგილს 40000-ზე მეტი მკითხველითა და 23000-ზე მეტი გამზიარებლით იკავებს. საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი არჩილ მესტვირიშვილი 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ დასკვნას პარლამენტში დღეს წარადგენს. სოფლიო ბანკი რეფორმების განხორციელების პროცესში საქართველოსთან თანამშრომლობას განაგრძობს. საქართველოს პურის მრეწველთა კავშირის ხელმძღვანელის მალხაზ დოლიძის განცხადებით წელს პურის ფასი 10 თეთრის ფარგლებშია გაზრდილი, თუმცა ამ ეტაპზე ფასის დამატებითი ზრდა მოსალოდნელი არ არის. შინაგან საქმეთა სამინისტრო 270 ავტომობილის შეძენას გეგმავს, რისთვისაც ჯამურად 19,674,750 ლარია გამოყოფილი. შესაბამისად, კონსოლიდირებული ტენდერები უკვე გამოცხადებულია. სანქციების მიუხედავად რას ავიაციამ მოსკოვი ქუთაისის ფრენის ლიცენზია გასცა, რამდენიმე რუსული სააგენტო წერს, რომ საქართველოსთან ავიამიმოსვლა აღდგება, თუმცა საბოლოოდ ეს ხმები არ დასტურდება. ევროკავშირმა და ბრიტანეთმა ბრექსიტის შეთანხმებას მიაღწიეს. ამის შესახებ ევროსაბჭოს პრეზიდენტმა ჟან-კლოდ იუნკერმა განაცხადა, ინფორმაცია დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ბორის ჯონსონმაც დაადასტურა. საქართველოში დიდი სამზადისია 22-23 ოქტომბერს თბილისის საქართველოს მთავრობის ორგანიზებით რიგით მესამე აბრეშუმის გზის ფორუმს უმასპინძლებს. ფორუმი აზიისა და ევროპას შორის პოლიტიკური, ეკონომიკური და კულტურული კავშირების გაძლიერების მნიშვნელოვანი შესაძლებლობა იქნება და ის მიზნად სადისკუსიო პლატფორმის შექმნას ისახავს, სადაც აბრეშუმის გზის ინიციატივის ფარგლებში საერთაშორისო ორგანიზაციების და კერძო სექტორის წარმომადგენლები განიხილავენ ერთმანეთთან თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივებს. წელს აბრეშუმის გზის ფორუმი
ფორუმის 60-მდე სხვადასხვა ქვეყნის 2000-მდე მონაწილეს უმასპინძლებს, რომელთაც საშუალება ექნებათ განიხილონ ისეთ საკითხები, როგორიცაა გლობალური ეკონომიკის გამოწვევები, ხელოვნური ინტელექტის მზარდი როლი, ტრანსპორტი, ვაჭრობა, ენერგეტიკა, საინვესტიციო შესაძლებლობები თუ სხვა. სტუმარი გვერდება ამ თემაზე გენადი არველაძე, ეკონომიკის მინისტრის მოადგილე. დილამშვიდობს, ბატონო გენადი, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. შექმნილია უკვე სპეციალური შტაბი, რომელიც ამ საორგანიზაციო საკითხებს, ასე ვთქვათ, აგვარებს და ყურადღებას აქცევს. თქვენ ხელმძღვანელობთ ამ შტაბს, ამ შტაბის მუშაობაზე რომ გითხრათ, ანუ რა ტიპის სამუშაოს ახორციელებთ ახლა, დღეს უკვე სად ვართ, არის თუ არა ყველაფერი მზად 22-23 ოქტომბრისთვის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მე აქვე მოგახსენებთ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ უკვე მესამედ იმართება აღნიშნული ფორუმი, თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმი, რომელიც არის საერთაშორისო მასშტაბის, ჩვენ გვაქვს მაღალი რანგის სტუმრების დასწრება, როგორც კერძო სექტორიდან, ასევე სამთავრობო სექტორიდან, სხვადასხვა ქვეყნებიდან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ კუთხით მისი მასშტაბიდან გამომდინარე ჩვენ შევქმნით შტაბი, დაახლოებით 1 კვირის წინ გაიხსნა, რაც უფრო მეტად უზრუნველყოფს, რომ კოორდინირებულად ვაწარმოოთ ის სამზადისი, რომელიც ამ ფორუმთან დაკავშირებით უნდა განხორციელდეს ამ მომავალ დღეების განმავლობაში. თქვენ ალბათ ნახავდით ქუჩებში, რომ უკვე დაბრენდვა აღნიშნული ფორუმის დაწყებული არის, ქუჩებში გამოფენილია შესაბამისი ანონსი, თუ როდის გაიმართება. როგორც იცით, რომ ლოკაცია გვაქვს 3 ლოკაცია, ეს ლოკაციები იქნება ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრი, ასევე არის ბილტმორის სასტუმრო და სასტუმრო რედისონი. მასშტაბურობა ამ ღონისძიების ბევრად გაზრდილია წელს, შესაბამისად ლოკაციებიც დაემატა, თუ მანამდე იყო 2 ლოკაცია, წელს უკვე გვაქვს 3 ლოკაცია, რადგან გვაქვს ასევე ამ ფორუმის ფარგლებში სხვადასხვა ღონისძიებები, რომელსაც ახორციელებს როგორც ევროპის ღონისძიებებზე მინდა რომ ეხლა ეტაპობრივად მივყვეთ. ჩვენ ძალიან ბევრი თემა დავასახელეთ, რაზეც აქცენტს აკეთებს მესამე აბრეშუმის გზის ფორუმი, რომელიც თბილისში იმართება. სპიკერების ჩამონათვალი ხელმისაწვდომი არის, ფაქტობრივად ყველა, გადავავლეთ თვალით, ძალიან საინტერესო დისკუსიები შეიძლება შედგეს, მაგრამ თქვენგან მინდა ახლა მოვისმინო, ვინ იქნებიან კონკრეტულად რა თემებზე წარმოდგენილები, რა არის მიზანი ამ ფორუმის, რა შედეგით გინდათ რომ დასრულდეს და მონაწილეები, რომელიც რამდენიმე ქვეყნიდან და საერთაშორისო ინსტიტუტებიდან მოიყრიან თავს, რა მიმართულებით იქნებიან თქვენთვის, როგორც ხელისუფლების წარმომადგენლისათვის საინტერესო ამ ფორუმზე. კი ბატონო, მე მოგახსენებთ უბრალოდ ჩამოთვლა ესე რთული იქნება, რადგან 50-ზე მეტი სპიკერი არის მხოლოდ სპიკერი, რომელიც წარმოდგენილი იქნება სხვადასხვა პანელებზე, როგორც თქვენ უკვე ანონსში თქვით, არის თემები, რომელიც არის შემადგენელი ნაწილი აბრეშუმის გზის. აბრეშუმის გზა ზოგადად არის სავაჭრო და ეკონომიკური კავშირების გაძლიერება ქვეყნებს შორის და ჩვენი ფორუმიც ემსახურება ზუსტად ამას ამ წლების განმავლობაში, რომ უფრო მეტად გაძლიერდეს სავაჭრო ურთიერთობები რეგიონის ქვეყნებს შორის და რეგიონის გარეთაც. შესაბამისად, ჩვენ ვსტუმრობს მაღალი დონის სტუმრები, როგორც სამეზობლოდან, ასევე ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან. მნიშვნელოვანია, რომ წელს ყავს სამეზობლოდან ვიცე-პრემიერების დონეზე სტუმრები, ასევე წარმოდგენილი არიან ვაჭრობის, ენერგეტიკის და ეკონომიკის მინისტრები და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ კერძო სექტორიდან წელს უპრეცედენტოდ მაღალი დონის დასწრება გვაქვს, როგორც რაოდენობრივად 400-ზე მეტი კერძო სექტორი არის საერთაშორისო კომპანიები სტუმრობენ საქართველოს, ასევე მნიშვნელოვანია, რომ ისინი წარმოდგენილი არიან უმაღლეს დონეზე. აქვე მინდა ყურადღება გამომახვილო, რომ 22-ში არის პოლიტიკური დიალოგი, რომელიც სხვადასხვა პანელებზე, როგორც მე თემატურ პანელებზე უკვე ჩამოთვალე, ეს არის ვაჭრობა, ტრანსპორტი, აქვე არის ენერგეტიკის მიმართულება, ხელოვნური ინტელექტი. ეს ის ძირითადი თემატიკა არის, რომლის ირგვლივაც მოხდება, გაიმართება პოლიტიკური დიალოგი. აქვე მნიშვნელოვანია, რომ 23 ოქტომბერს უკვე ჩვენ გვექნება საინვესტიციო ფორუმი, საინვესტიციო ფორუმის ფარგლებში ჩვენ გვეყოლებიან სხვადასხვა კომპანიის ხელმძღვანელების დონეზე წარმოდგენილი პანელებზე, რომლებიც უშუალოდ გააცნობენ საქართველოში მათ გამოცდილებას იმ კომპანიებს, რომლებიც მათ შორის პირველად სტუმრობენ საქართველოს. ბატონო გენადი, ანა მიკითხავთ მიზნებთან დაკავშირებით ამ ფორუმის საქართველოში ბიზნესის კეთება. წლევანდელი ფორუმის მიზნებზეც ასე ვთქვათ, რომ ვთქვათ და გამოცდილება, რომელიც
რომელიც ამ პერიოდს ორი ფორუმი უკვე გაიმართა, როგორც არაერთხელ აღნიშნეთ, რა კონკრეტული შედეგები იყო დღეს თქვენ რა პორტფელი უნდა დაახვიდეთ? ეხლა როცა კითხეთ, ან თქვენ რას ახვედრებთ კონკრეტულად? რა არის თქვენთვის პრიორიტეტი, რომ იმ პოტენციურ ინვესტორებს და იმ თქვათ ქვეყნების წარმომადგენლებს, რომლებიც საქართველოში, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რეგიონიდან განსაკუთრებით ვიცე-პრემიერების დონეზე იქნებიან წარმოდგენილი, რას ახვედრებთ, რა გინდათ რომ შესრულდეს? ანუ მიზანი რა გინდათ რომ იყოს მიღწეული ამ ფორუმიდან? პირველ რიგში ფორუმი ატარებს ცნობიერების ამაღლებისთვის, ქვეყნის ცნობიერების ამაღლებისთვის მნიშვნელოვან ნაწილს, სადაც ხდება საქართველოს რეფორმების შესახებ ცნობიერების ამაღლება, იმ ბიზნეს გარემოს შესახებ, რომელსაც საქართველოს თავაზობს და ასევე ის პლატფორმა, რომელიც საქართველოს ქმნის რეგიონში, როგორც დამაკავშირებელს აზიასა და ევროპას შორის, რომ მათ გამოიყენონ საქართველოს მათი წარმოებებისთვის, გადმოიტანონ აქ წარმოებები და უზრუნველყონ წვდომა იმ ბაზრებზე, რომელთანაც საქართველოს აქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები გაფორმებული. ფაქტიურად საქართველოს რეგიონში პოზიციონირებს როგორც ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც ერთდროულად აქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება და ბაზარზე წვდომა როგორც ევროკავშირის წევრ-ქვეყნებთან, ასევე ჩინეთის უმსხვილეს ბაზარზე, რაც უნიკალური შესაძლებლობაა თუ გადავხედავთ ჩვენ რეგიონის სხვა ქვეყნებთან შედარებით, რომელიც აძლევს ნამდვილად საშუალებას იმ ინფრასტრუქტურით, რომელსაც ასევე ჩვენ ვანვითარებთ, რომ უფრო მარტივად მოხდეს ტრანსპორტის გადაადგილება საქართველოს გავლით, ანუ ტრანზიტულად იქნეს საქართველოს გამოყენებული. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ის ხარისხის ინფრასტრუქტურა, რომელიც ქვეყანაში ვითარდება, მაქსიმალურად იქნეს ათვისებული ის შესაძლებლობები, რომელსაც ჩვენ თავაზობთ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებებით და ასევე ის ბიზნეს გარემო, რომელსაც ჩვენ თავაზობთ მარტივი კეთება ბიზნესის საქართველოში, რომელიც არა მარტო ჩვენი რეფორმებით დასტურდება, არამედ ეს აღიარებული არის საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიების მიერ. ბატონო გენადი, გარდა ცნობადობის ამაღლების ამ ფორუმს პრაქტიკული დატვირთვა აქვს ხარდია, რომ იქ კონტაქტების გაცვლა, კომუნიკაცია ხდება, ხო, როგორც სამთავრობო, ასევე კერძო სექტორის დონეზე. ამიტომ ვკითხეთ, აი კონკრეტული შედეგები, რაც 2015 წელს, 2017 წელს მივიღეთ. დღეს თუ არის გასახურდა, ანუ ვიღაც შემოვიდა ინვესტორი ან თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში ან ნებისმიერ სხვა, ასე ვთქვათ, შემხებლობაში ქვეყანასთან, ანუ თანამშრომლობის მემორანდუმები, რომელიც იმ წლებში გაფორმდა, რომელიმე თუ არის შესრულებული. მადლობთ ამ კითხვისთვის. ჩვენ როგორც იცით, წინა ფორუმზე გაფორმდა სხვადასხვა შეთანხმებები, მემორანდუმები, როგორც სახელმწიფოების შორის, ასევე კერძო სექტორს შორის, რამოდენიმე ბანკმა მათ შორის გააფორმა სხვადასხვა შეთანხმება. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ შარშან წინ, ან 2017-ში გაიმართა ორმხრივი შეხვედრები, რომელსაც ჰქონდა გარკვეული პოზიტიური შედეგები ბიზნესებს შორის კავშირების დამყარების. წელს უკვე ჩვენ უფრო მეტად გავმართეთ ის პლატფორმა, რომელიც აძლევს საშუალებას დარეგისტრირებულ კერძო სექტორის წარმომადგენლებს, რომ მათ უშუალოდ პირადად დანიშნონ ეს შეხვედრები, ანუ B2B პლატფორმა არის შექმნილი სპეციალური, რომელიც იძლევა საშუალებას. დღეს უკვე გვაქვს ჩვენ 300-ზე მეტი ორმხრივი შეხვედრა ბიზნესებს შორის დანიშნული, რომელიც მე დარწმუნებული ვარ, რომ აღნიშნული პლატფორმის შექმნით და შესაძლებლობის შექმნით კომპანიები შეძლებენ დაამყარონ კავშირები და გააძლიერონ ის ბიზნეს ურთიერთობები, რომელიც დღეს არსებობს საქართველოს ბიზნესსა და სხვა ქვეყნის ბიზნესებს შორის. მათ შორის ჩვენ ვსტუმრობს წელს ლოჯისტიკური ძალიან მნიშვნელოვანი კომპანიები, რომლებიც მსოფლიოში წამყვანი კომპანიები არიან, როგორც ამერიკიდან, ასევე სპარსეთის ყურის ქვეყნებიდან, რომლებიც უშუალოდ ფიქრობენ გარკვეულწილად, რომ საქართველოში ისინი განახორციელებენ გარკვეულ ინვესტიციებს. აი მათ ლოჯისტიკის მიმართულებით რას ახვედრებთ, რა უნდა შესთავაზოთ? იქნება თუ არა ახალი პროექტი რამე საქართველოს ხელისუფლების მხრიდან შეთავაზებული და დაანონსებული? იქნება თუ არა მაგალითად საუბარი იგივე ანაკლის პროექტთან დაკავშირებით, რომელიც წინა ფორუმებზე იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი თემა. თქვენ რა ახალ თემატიკას შესთავაზებთ პოტენციურ ინვესტორებს და პარტნიორებს, რომელიც საქართველოს როგორც სატრანზიტო, სატრანსპორტო, სავაჭრო მიმართულებით შეიძლება რომ მომავალში განიხილავდეს ძალიან მნიშვნელოვან საინვესტიციო გარემოთ. ჩვენ თავაზობთ ქვეყანას როგორც საინვესტიციო და ლოჯისტიკურად
ყველაზე ხელსაყრელს, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე არის ვართ უმოკლესი გზა დამაკავშირებელი ევროპასა და აზიას შორის, შესაბამისად საქართველოში გვაქვს ჩვენ კონკრეტული რამოდენიმე პროექტი, მათ შორის ლოჯისტიკური ცენტრების განვითარების მიმართულებით, რომელიც განსაზღვრული იქნა ორ მიმართულებით, ერთი არის დასავლეთის და მეორე აღმოსავლეთ. ეს არის დამზადებული პროექტი, რომელიც შეგვიძლია მათ შორის შევთავაზოთ და ასევე არსებობს სხვადასხვა პროექტები, რომელიც არის მიმდებარედ სხვადასხვა პორტებთან, რომელიც მისცემს მათ საშუალებას სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებს, რომ განავითარონ ლოჯისტიკური მიმართულება, ცენტრები დაარსონ აქ და ქუთაისის და თბილისის ლოჯისტიკური ცენტრებს გულისხმობთ, რომელი პროექტიც ასე ვთქვათ, რამდენიმე წლის წინ იყო ეს დასრულებულია ამ პროექტების შესწავლა, ანუ გამზადებული აღნიშნულ პროექტთან დაკავშირებით ერთხელ ინტერესთა გამოხატვა გამოცხადდა, შესაბამისად მოხდა ინტერესთა გამოხატვიდან გამომდინარე რაღაც გარკვეული კორექტირება და ეხლა მიმდინარეობს ის პროცესი, რომ დაიხვეწოს და ახალი ინტერესის გამოხატვა მოხდეს აღნიშნულ პროექტებთან დაკავშირებით. დიდი მადლობა გენადი არულაძე, ეკონომიკის მინისტრის. თუმცა ჩვენ არა ვართ შეზღუდული მხოლოდ ამ ორი პროექტები ძალიან ბევრად მეტი გვაქვს და ეს პროექტები ყველა ინვესტორს წარედგინება ინდივიდუალურად მათი ინტერესიდან გამომდინარე. ხელმისაწვდომობიდან გამომდინარე ჩვენ საოცრად მოვუყვებით ჩვენს მაყურებელს ამ პროექტების შესახებ. მადლობა ამისთვის, რომ საუბრობდით საქმიანი დილის ეთერში. მადლობა თქვენი დროისათვის. გენადი არულაძე ეკონომიკის მინისტრის მოადგილე იყო პირდაპირ ეთერში. ყოველი წლის 17 სექტემბერს მსოფლიოს სიღარიბესთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. ამ დღესთან დაკავშირებით ევროსტატმა სიღარიბის სტატისტიკაც განაახლა. ევროკავშირის ქვეყნების რა რაოდენობის მოსახლეობა სიღარიბის რისკის ქვეშ და რომელ ქვეყნებში არის მაჩვენებელი ყველაზე მაღალი. დაპირებისამებრ ანუკა ჯოხაძესთან ერთად უნდა განვავრცოთ ეს თემა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება ანუკა დილამშვიდობისა. ანა დილამშვიდობისა. ევროსტატის მონაცემებით ყოველი მეხუთე ევროპელი, საუბარია დაახლოებით 109 მილიონ ადამიანზე 2018 წელს სიღარიბის რისკის ქვეშ იყო. ეს ის ადამიანები არიან, რომელთაც დაბალი შემოსავალი და მძიმე მატერიალური მდგომარეობა აქვთ. სიღარიბის რისკის ქვეშ მყოფი ადამიანების რაოდენობა გასულ წლებთან შედარებით შემცირებულია. 2018 წელს ევროკავშირის ქვეყნებში სიღარიბის რისკის ქვეშ მყოფი ადამიანების რაოდენობამ 21.7% შეადგინა. ეს მაჩვენებელი 2008 წელთან შედარებით 2%-ით, ხოლო 2017 წელთან შედარებით 0.7% არის შემცირებული. ყველაზე მაღალი სიღარიბის დონე ევროკავშირის ქვეყნებში კი 2012 წელს დაფიქსირდა. რომელი ქვეყანა გამოირჩევა სიღარიბის რისკის ქვეშ მყოფი მოქალაქეების სიმრავლით ამ სტატისტიკით და ალბათ საინტერესოა საპირისპიროდ რომელ ქვეყნებში ეს მაჩვენებელი ყველაზე დაბალი ამავე დროს. ანა, ყველაზე მაღალი სიღარიბის რისკით ბულგარეთი გამოირჩევა, სადაც 2018 წელს ქვეყნის მოსახლეობის მე-4-ზე მეტი სიღარიბის რისკის ქვეშ იყო. ბულგარეთს კი რუმინეთი მოსდევს 32.5%-იანი პუნქტით, ხუთეულში ასევე საბერძნეთი, ლიეტუვა და ლიტვა. თუმცა არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობა აქვთ ამ კუთხით იტალიასა და ესპანეთს. ხოლო ახლა რაც შეეხება მათ, ვისაც ამ მიმართულებით ყველაზე დაბალი მაჩვენებელი აქვს. ამ შემთხვევაში ლიდერობს ჩეხეთი, აქ მოსახლეობის მხოლოდ 12.2%-ია ღარიბი. მას კი ისეთი ქვეყნები მოსდევენ, როგორებიცაა სლოვენია, სლოვაკეთი, ფინეთი და ნიდერლანდები. ამ ქვეყნებში სიღარიბის რისკის ქვეშ მყოფი მოსახლეობა დაახლოებით 20%-ზე ნაკლებია. და პრინციპში განსაკუთრებით საქართველოსთვის საინტერესო უნდა იყოს ისეთი ქვეყნების მაგალითები, რომლებიც ბოლო წლების განმავლობაში აჩვენეს წინსვლა ან უკუსვლა და რა მიზეზებით შეიძლება იყოს ეს განპირობებული, ალბათ საინტერესო საკვლევი იქნება. სად შემცირდა ჯამში სიღარიბის რისკის ქვეშ მყოფი ადამიანების რიცხვი ყველაზე მეტად და ან პირიქით ზრდა სადაფიქსირდა? ანა, ნამდვილად საინტერესო კითხვაა. ბოლო 10 წელიწადში ყველაზე დიდი შემცირება მიუხედავად იმისა, რომ ბულგარეთში ყველაზე მეტი სიღარიბის რისკის ქვეშ მყოფი ადამიანი ცხოვრობს, მაინც ამ ქვეყანას აქვს. ხოლო ყველაზე დიდი ზრდა ლუქსემბურგმა აჩვენა. ბულგარეთში სიღარიბის რისკის ქვეშ მყოფი მოსახლეობის რაოდენობა 48.8%-დან 32.8%-მდე შემცირდა, ხოლო ლუქსემბურგში 10 წლის განმავლობაში ეს მაჩვენებელი 15.5%-დან 21.9%-მდე გაიზარდა. საინტერესოა ისიც, რომ ევროკავშირში ყოველი მე-17 მცხოვრები მძიმე მატერიალურ მდგომარეობაშია. ამ კატეგორიაში მოხვედრილი ადამიანები ვერ ახერხებენ გადაიხადონ ბინის ქირა, კომუნალური გადასახადები ან წავიდნენ დასასვენებლად. და ბოლოს, გავიხსენოთ საქართველოს 2018 წლის სტატისტიკაც. გასულ წელს სტატისტიკის მონაცემებით სიღარიბის აბსოლუტურ ზღვარს ქვემოთ მყოფი მოსახლეობის წილი 20.1% იყო. 2018 წელს ქალაქში ეს მაჩვენებელი 18%-ს, ხოლო სოფლად 23.1%-ს უტოლდებოდა. მადლობა ანუკა მიმოხილვისათვის. ახლა სარეკლამო პაუზა გვაქვს წინ, გადავხედოთ იქამდე გრძელვადიან ამიდის პროგნოზს და რამდენიმე წუთში უკვე საქმიანი დილის ანალიტიკის დრო დგება.
წესით რთული მისახვედრე არ უნდა იყოს, რა შეიძლება ყოფილიყო საქმიანი დილის ანალიტიკაში მთავარი თემა. ანაკლის თემაზე ბევრი ვისაუბრეთ და კიდევ ბევრი ძალიან საინტერესო მიმართულება არსებობს, რომელსაც ელე კვანჭელაშვილი უკვე საქმიანი დილის ანალიტიკაში ისაუბრებს და ის შემოგვიერთდა სტუდიაში დილამშვიდობის. გამარჯვებული. დილამშვიდობის ანა, მართალი ხარ, აბსოლუტურად გეთანხმები, ყველა ვიცით რა უნდა ყოფილიყო მთავარი თემა, ეს უნდა ყოფილიყო ანაკლის პროექტი და ჯამში იმაზე შეჯერება, რომ 2019 წლის ბოლომდე უნდა შეასრულოს პირობა ანაკლის კონსორციუმმა, რასაც სიმართლე გითხრა, პირადად მე ვუყურებ უფრო როგორც პრობლემური სიტუაციის გახანგრძლივებას, დროში გადავადებას, ვიდრე ვთქვათ მის მოგვარებას, რადგან მოცემულობები, რომლებიც უნდა შეიცვალოს იმისთვის, რომ რაღაც მოგვარდეს, უნდა შეიცვალოს არა მხოლოდ ანაკლის კონსორციუმის აქტივობის და შესაძლო კომპრომისების კვალდაკვალაც, არამედ მთავრობის იგივე დამოკიდებულების შედეგადაც, რასაც სამწუხაროდ ამ დრომდე პირი არ უჩანს. სწორედ ამიტომ გაგაწმილებ, არ გადავწყვიტე ამ თემისთვის ხელის მოკიდება საქმიანი დილის ანალიტიკისთვის. რაც შეეხება ანალიტიკას, იქ ვფიქრობ, რომ მაყურებელს შევთავაზო ერთგვარი ტაიმლაინი, რაც გვაქვს ამ დრომდე. ასეთი ანალიზი ამ ეთერშიც არაერთხელ გაგვიკეთებია და რადგან თავარ კითხვებზე პასუხები ჯერ კიდევ არ გვაქვს, სიმართლე გითხრა, მგონია, რომ ერთი და იგივეს ვიმეორებთ, უბრალოდ დრო გვეცვლება და რიგ შემთხვევებში ეთერიც მართლა ასეთი შთაბეჭდილება მრჩება. დღევანდელ თემას რაც შეეხება, შედარებით ახალ ინფორმაციაზე მინდა ვისაუბროთ საქმიანი დილის ანალიტიკაში, რომელიც საერთაშორისო სავალუტო ფონდმა შემოგთავაზა. ფონდმა წევრი ქვეყნების ეკონომიკური მაჩვენებლები განაახლა და ამ განახლების შემდეგ საქართველოს 2019 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 4.6%-ია. ეკონომიკური ზრდის ამ ტემპით საქართველოს მსოფლიოში 44 ადგილს იკავებს. საინტერესოა ის ფაქტი, რომ თუ საქართველოს მთავრობის და საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზებს ერთმანეთს შევადარებთ, როგორც 2019 ისე 2020 წლისთვის, დავინახავთ, რომ ფონდი მთავრობაზე უფრო ოპტიმისტურად მიმდინარე წელს უყურებს. თუ ფონდის პროგნოზით წელს საქართველოს ეკონომიკა 4.6%-ით გაიზრდება, საქართველოს მთავრობა ვარაუდობს, რომ ზრდა ოდნავ უფრო დაბალი იქნება 4.5% და პირიქით. თუ მთავრობის პროგნოზი მომავალი წლისთვის არის 5%, საერთაშორისო სავალუტო ფონდი ვარაუდობს, რომ ზრდა ოდნავ უფრო დაბალი იქნება 4.8%. როგორც ყოველთვის, ზრდის ამ მაჩვენებლებს მოჰყვება ხოლმე შეფასებები, მაღალია თუ დაბალია ეს ზრდა და ეს იქცევა ხოლმე მთავარ აქცენტად. სინამდვილეში მე თუ მკითხავთ, რბილად რომ თქვა, ძალიან არასწორია საკითხის ასე დაყენება, არ მგონია, რომ საერთოდ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ თუნდაც ამ პროგნოზებიდან ყველაზე მაღალი ზრდის მაჩვენებელი 5% საკმარისად მივიჩნიოთ. ახლა ახსნათ რატო. თუ 2019-2020 წლებში 5%-იანი ზრდა გვექნება საშუალოდ, მაშინ 2020 წლის ბოლოსთვის ერთ სულზე შემოსავალი ნომინალში იქნება 12.141 ლარი. ახლა მივაკითხოთ ყველასგან დავიწყებულ სტრატეგიული განვითარების დოკუმენტს, რომელიც წინა კვირას ისევ საქმიანი დილის ანალიტიკაში გავაცოცხლეთ და შევხედოთ რა იყო ქართული ოცნების სამიზნე მაჩვენებელი ამ მიმართულებით. გრაფიკაზე ნათლად ხედავთ, რომ მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულზე ლარი ნომინალური საპროგნოზო მაჩვენებელი არის 13.000 ლარი. თანაც იგივე გრაფიკას რომ შევხედავთ და ინფლაციის 3%-იან მაჩვენებელს ამოვიკითხავთ, კიდევ უფრო დაშორებული მოგვეჩვენება ერთ სულზე შემოსავლის მაჩვენებელი იმისგან, რაც ქართულ ოცნებას ჰქონდა ჩაფიქრებულ პროგნოზირებული. ეს არის სრულიად კონკრეტული და ძალიან თვალსაჩინო ერთი არგუმენტი, თუ რატომ ვერ პასუხობს 5%-იანი ეკონომიკური ზრდა ინკლუზიური ეკონომიკის იმ გამოწვევებს, რაზეც აქცენტს თავად მთავრობა აკეთებდა მთელი ამ წლების განმავლობაში, რასაც პრაქტიკულად შეწირა დღევანდელი გადმოსახედიდან ყველაზე მეტად მემარჯვენე ხედვის მქონე პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი და რაზეც წესით მთავრობას მთელი 7 წლის განმავლობაში უნდა ეზრუნა, რადგან ეს დათქმაც თავის დროზე სტრატეგიულ დოკუმენტში დიდი სამით სწორედ ქართულმა ოცნებამ ჩაწერა. კიდევ ერთი არგუმენტი. ძალიან უხეშად რომ ვთქვათ, ემპირიული არითმეტიკული დამოკიდებულება არსებობს, რომ ყოველი 1 მილიარდი ამერიკული დოლარის მოცულობის უცხოური ინვესტიცია უდრის 4-5%-იან ეკონომიკურ ზრდას. ეს თავის დროზე Forbes ჯორჯიას ლადო გურგენიძემ უთხრა, თუმცა მარტივი დაგუგუვითაც შეგიძლიათ დარწმუნდეთ, რომ ეს მიმართება ძალიან ბევრ, მათ შორის ლიტერატურაშიც არის დეტალურად აღწერილი. ჩვენ რა სურათი გვაქვს? ყველა ის პოტენციური მსხვილი პროექტი, რომელსაც მართლაც აქვს რეალური შანსი ქვეყანაში შემოიტანოს ამ მოცულობის ინვესტიცია, იქნება ეს ჰიდროენერგეტიკის მიმართულებით თუ იგივე ანაკლის სპორტი და მის უკანარსებული მთელი ქალაქი, ან გაჩერებულია, ან დიდი წინააღმდეგობა ხდება, ან უბრალოდ სრულ გაურკვევლობაშია, რაც ინვესტიციების მოზიდვისთვის ყველაზე დიდი მტერია გაურკვევლობა.
ახლა კითხვა, აბა სტანდარტ & პურსმა რომ სუვერენული რეიტინგი გაგვიზარდა, ნამდვილად გაგვიზარდა და ეს ძალიან კარგია, მაგრამ გაზრდილ რეიტინგს გამოყენებაც უნდა. როგორ ამას თავად სტანდარტ & პურსიც გვკარნახობს, კერძოდ სტანდარტ & პურსი აღნიშნავს, რომ ეკონომიკის ერთ-ერთ წამყვან სისუსტედ კვლავ დაბალი შემოსავლები რჩება და რეიტინგის შემდგომი გაუმჯობესება, მათ შორის ეროვნული შემოსავლების ზრდაზეც იქნება დამოკიდებული. რეგიონთან შედარებით მაღალი საშუალო ზრდის, ასე ახასიათებს სტანდარტ & პურსი 2015-2018 წლებში საშუალოდ 4%-იან ეკონომიკურს და საქართველოს შემთხვევაში. ამის მიუხედავად სტანდარტ & პურსი მიუთითებს, რომ 2022 წლის ბოლომდე ნაკლებ სავარაუდოა, რომ ერთ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის ოდენობამ $5,000 ამერიკულ დოლარს მიაღწიოს. შედარებისთვის 2019 წლისთვის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ მოსახლეზე $4,300 ამერიკულ დოლარს შეადგენს, რაც სტანდარტ & პურსის შეფასებით გლობალურ ჭრილში კვლავ დაბალ მაჩვენებელს წარმოადგენს. ეს პირდაპირი ციტატაა. ესეც კიდევ ერთი არგუმენტი, რატომ არ გვაწყობს 5%-იანი ეკონომიკური ზრდა და რატომ არის ის მხოლოდ შედარებით კარგი მაჩვენებელი და არა საქართველოსთვის კარგი მაჩვენებელი. მოდი ახლა ისევ უშუალოდ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ განახლებულ მაჩვენებლებს დავუბრუნდეთ. ისევ იმის საილუსტრაციოდ, რომ 5%-იან ეკონომიკურ ზრდას შორს ვერ მივყავართ. ორი ქვეყანა მინდა გამოვყო და ორივე ქვეყნის შემთხვევაში შევეცდები ახსნა, რატომ გამოვყავ კონკრეტულად ამ ორ ქვეყანას. პირველი ქვეყანა ეს არის რუანდა. საკმაოდ შორს საქართველოსგან. რუანდა ძალიან საინტერესო ქვეყანაა რამდენიმე მიმართულებით. პირველი იმიტომ, რომ ყველაზე მსხვილი ბანკის კიგალის ფეხზე დაყენებაში საქართველოს ყოფილმა პრემიერმა ლადო გურგენიძემ მიიღო მონაწილეობა. კიგალიმ ლადო გურგენიძე თავმჯდომარედ 2009 წლის ოქტომბერში აირჩია. ზუსტად 1 წლის თავზე ბანკის აქტივები 29%-ით იყო გაზრდილი. თუმცა ამ მოცემულ მომენტში ჩემთვის ეს ქვეყანა იმითაც არის საინტერესო, რომ 2008 წლის შემდეგ, როდესაც საქართველოს ბანკმა ნომერ პირველ რეფორმატორ ქვეყნად დაასახელა, ანუ ისეთ ქვეყნად, რომელმაც ყველაზე სწრაფად გაატარა რეფორმები ბიზნესის წარმოების გასამარტივებლად, რუანდა აღმოჩნდა ის ქვეყანა, რომელმაც რეალურად გამოიყენა საქართველოს როგორც წარმატების მოდელი. ამ საქმეშიც ალბათ ერია ბატონი ლადო გურგენიძის ხელი. და 2015 წლისთვის რუანდა უკვე საქართველოს ფეხდაფეხ მსოფლიო 20-ში იკავებდა ადგილს. ეს რუანდისთვის იყო დიდი მიღწევა, საქართველოსთვის იყო პოზიციების დაკარგვა, რადგან 2010 წლის მდგომარეობით 2006 წელს მე-100 ადგილიდან საქართველოს მსოფლიო 10-ში შედიოდა ბიზნესის წარმოების სიმარტივის მიხედვით. რა ხდება დღეს 2019 წელს რუანდა ეკონომიკურად მესამე ყველაზე მზარდი ქვეყანა იქნება მსოფლიოში და ამას ამბობს საერთაშორისო სავალუტო ფონდი. საქართველოს ამ ჩამონათვალში 44 ადგილზეა. კიდევ ერთი ქვეყანა, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანაა შედარებისთვის, ეს არის სომხეთი, უკვე ძალიან ახლოს საქართველოსთან. სომხეთს არ აქვს ნავთობი, არ აქვს ზღვა, არ აქვს გამოკვეთილი სატრანზიტო ფუნქცია და ამის მიუხედავად ეს ქვეყანა ახერხებს წინ წაიწიოს რეიტინგებში, გაზარდოს საკუთარი კონკურენტუნარიანობა და საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზებშიც გაცილებით უკეთესი პოზიციებით გამოჩნდეს. კერძოდ 2019 წელს ფონდის პროგნოზით სომხეთის ეკონომიკა 6%-ით გაიზრდება. სომხეთი საქართველოს უშუალო მეზობელია, ამიტომ ამ კონკურენციას რეგიონში მიმზიდველობის ცენტრად ჩამოყალიბებასთან დაკავშირებით გაცილებით უფრო სერიოზულად შევხედავდი, ვიდრე რაც ჩანს და როგორც ამას ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება უყურებს. ამის მარტივი და ყველაზე ახალი მაგალითი არის რაინეარი, რომელიც სომხეთის ბაზრითაც დაინტერესდა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ განახლებული მონაცემები აჩვენებს, რომ 2019 წელს მსოფლიო ეკონომიკა 3%-ით, განვითარებული ქვეყნების ეკონომიკა 1.7%-ით, ხოლო განვითარებადი ქვეყნების ეკონომიკა 3.9%-ით გაიზრდება. კარგია, რომ საშუალო ზრდაზე მაღალი ზრდა გვაქვს, ორი აზრი აქ არ არსებობს, მაგრამ სანამ ამ აზრით ტკბობას მივეცემით, შეგვიძლია სულ ცოტათი უკან გადავახვიოთ ეს ჩართვაც. მადლობა ანა ბექა საქმიანი ტივის ანალიტიკისთვის, როგორც ყოველთვის. აი ესე დავიწყოთ რეგიონით, გადავიდეთ თვალსაჩინოზე, ძალიან საინტერესო თემებით შევაჯამეთ დღევანდელი საქმიანი დილა და პრინციპში მთელი საქმიანი კვირა. მადლობა ელენე, წინ საინტერესო ანალიტიკის ეთერები გელოდებათ. დაარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ საინტერესო სტუმარს და თემას გაშლის დღევანდელ ეთერებში. ელენე, ჩვენ გემშვიდობებით ორ შაბათამდე ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და რა თქმა უნდა საინტერესო ამბებს, რომელსაც მუდმივად განახლებათ ვებგვერდზე BM-ზე, მუდმივად შეძლებთ რომ წაიკითხოთ. ბედნიერი უქმეები.